მივესალმებით ჩვენს მაყურებელს, ლიტერატურული სამკუთხედი იწყება. მოდი მილოცვით დავიწყოთ. პირველ რიგში ალბათ უნდა მიულოცოთ ქვეყანას, რომელიც პირველ რიგში ის რომ ჩვენი მეგობარია, ეს არის ხაზგასასმელი. ამერიკის შეერთებული შტატების დამოუკიდებლობის დღე არის ქვეყანა, რომელიც ამ შემთხვევაში ძალიან რთულ მდგომარეობაში იმყოფება, მაგრამ როგორც არაერთხელ დამტკიცდა, ყოველთვის თვითონ წამლობს, ასე ვთქვათ, თავის თავს და ვფიქრობ, რომ აქედანაც გამარჯვებული დაბრუნდება, იმიტომ რომ ამერიკის გამარჯვება დამოკიდებულია არა მხოლოდ ჩვენი ქვეყანა, ძალიან ბევრი სხვა ქვეყანაც და კონტინენტებიც, ამიტომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ეს არის ის ქვეყანა, რომელიც შეიძლება ჩვენ განსაკუთრებით ლიტერატურის გამოც გვიყვარდეს, ხო ასე არის? კი ბატონო და ძალიან ბევრი მწერლის, ძალიან ბევრი პოეტის და რა ვიცი, ცვლილებების, თავარ ცვლილებებს ამ კონტინენტიდან ველით ხოლმე ყოველთვის ასეა და იმედი მაქვს, რომ ასე გაგრძელდება და რაღაცა დიდი ისტორიული ცვლილებისკენ არ წავა ეს ყველაფერი. გურამ რჩეულიშვილის დაბადების დღეა დღეს და მინდა ვისარგებლო თქვენის ნებართვით და მივმართა შესაბამის სამსახურს, იმიტომ რომ მე ყოველთვის რაღაცნაირად ბავშვობიდან მიხაროდა და ვამაყობდი, რომ ცხოვრობდი, დავიბადე იმ სახლში, სადაც ცხოვრობდა გურამ რჩეულიშვილის და ძალიან ბევრი წლის განმავლობაში სხვადასხვა ადამიანი ითხოვდა მემორიალური დაფიქსირებას, ასე ვთქვათ, ამ სახლზე, რომელიც ასევე ძეგლი არის ეს სახლიც და მინდა ახლა ვითხოვო ეს, იმიტომ რომ იყო მცდელობა და არ ვიცი, მე სხვა შორის შევხვედრილ ვარ ამ სამსახურის გოგონებს და მშვენიერი გოგონები არიან და არ ვიცი რა მიზეზით, მაგრამ მოკლედ ჩვენ არ გვაქვს ეს დაფა და ძალიან დიდი სურვილი გვაქვს ამისი, იმიტომ რომ დაფიქსირდეს და მიცოდეს იქვე ჩამლელმა, რომ ამ სახლში ცხოვრობდა ეს შესანიშნავი ძალიან ტრაგიკულად, ძალიან ადრეულ ასაკში გარდაცვლილი ჩვენი მწერალი. ჩემი დის დაბადების დღეს არის, მაგრამ არა. შენი დის დაბადების დიდად არ ითხოვს ხოლმე ტელევიზორიდან არა შენი დის დაფაზეც შეაშველოს უკვე. ხო, დატვირთული ის იქნება სახლი კედელი, ხო? შვენიერია. კი ბატონო. კიდე გამასეა ჩემი სკოლის კედელი, პირველი სკოლის კედელი, რომელსაც ბევრი ფილებია გაკრული და ბავშვობიდან უყურებდი ხოლმე და ძალიან მაგარი შეგრძნება იყო ეგ რომ შევედი სკოლაში და რომ წერია რომ აქ ვაჟა ფშაველა, სანდრო ახმეტელი. სასწაულია, ფელავის სკოლა. კი, ძალიან ასევე ქუთაისი. მუხტავს გინდა და ქუთაისიც ხო? ანუ ძალიან ივანე ბატონიშვილი, ბევრი ისეთ სახელი წერია რომ უცბად ხვდები რომ რაღაცა ისეთ კედლებში მოძრაობს, სადაც რაღაცნაირად საქართველოსთვის ძალიან მნიშვნელოვანი ხალხი დადიოდა შენამდე. ხო, რაღაცებს ხალების სახელები იყო, არის. აბა მითხარი თუ ეგ არის, აბა ხო. ხალებზე მე გადავა. ხო, არ მე მგონია ეხა მე ხა მაგალითად სანამ ეს გათბება ძალიან ცივი ამერიკა უნდა შევიგრძნო. იულოცოთ მართლაც, იმიტომ რომ ნენემ კი ახსენა, რასაკვირველი ამერიკული ლიტერატურა, კულტურა, კინემატოგრაფი, საერთოდ ყველაფერი ეს ასე ვთქვათ უამრავი ადამიანისთვის შთაგონების წყაროა და სიამოვნების და უპირველეს ყოვლისა ალბათ საქართველოს მოქალაქეებს გვეთქმის მადლობა ამერიკის შეერთებული შტატებისათვის, იმიტომ რომ ის არის ჩვენი დამოუკიდებლობის და ჩვენი სუვერენიტეტის მთავარი გარანტი. რომ არა ამერიკის შეერთებული შტატები, რომ არა დასავლეთი ცხადია საქართველო იქნებოდა ისევ და ისევ იმპერიის პროვინცია. რისი საშიშროებაც სამწუხაროდ ყოველთვის არსებობს. ისევ არ იქცეს. ნაზარდი რუსეთუმე და უნდა გითხრას. ეხლა ამერიკის պես ხო, მაგრამ კი არა, ასეთი რუსეთუმე შეიძლება თქვა ილია ჭავჭავაძის სახლ-მუზეუმშიც, ამიტომ ილია ჭავჭავაძის სახლ-მუზეუმშიც კი აქტიურად შტურმი განხორციელდა. მე მგონი აი ჩვენ კი პარადოქსების ქვეყანა ვართ და რაღაცა აბსურდების, მაგრამ ესეც უკვე მე მგონი აბსურდის ჟანრსაც კი ცდება, რომ ილია ჭავჭავაძეს მართლაც რომ ეს ენახა ძალითვალით თუ რა ჯგუფები იკრიბებიან და მის სახელს იყენებენ დისკრედიტირებისათვის ალბათ ძალიან მძიმე იქნებოდა მისთვის. თუმცა ახლა იუმორის გზნობა ქონდა ქართული მასში ტრამპის მაიკით ილიას სახლ-მუზეუმში კი ნამდვილად. კი, არაფერი არაფერში რო არ ჯდება. არაფერში. ილია ჭავჭავაძე, რომელიც თავის პასუხში რამდენჯერ ჩვენ ასე ვთქვათ ციტატა მოგვიყვანია, ხო, მისი ეს რაღაცა გაოგნებული, ასე ვთქვათ, ამონათქვამი, ლიბერალობა, პატრიოტობა თქვენსავით სალანძღავს სიტყვად არ გვიქცევია, ხო? და პირდაპირ ამათ აქვს ნახცევი ეს სალანძღავს სიტყვა. მათ მიმართ. ლიბერალიზმიც და პატრიოტიზმიც, ანუ ორივე სიტყვა არის, ის ერთი მხრივ არის ლიბერალიზმი თავდასხმის ობიექტი, ამ ასე ვთქვათ ფაშისტოიდური ჯგუფებისაგან და კრემლისტური ჯგუფებისაგან პირდაპირ ვთქვათ და მეორე მხრივ პატრიოტიზმიც არის დევალვირებული, ხო? იმიტომ რომ როგორც ერთი ბრიტანელი ლორდი ამბობდა, ყველა არამზადას თავშესაფარი გახდა პატრიოტიზმის სიტყვაო, ხო? ანუ როდესაც სიტყვა შინაარსი ეცლება.
დიახ, ილია იყო ლიბერალი და ილია ეწინააღმდეგებოდა ყველაფერს იმას, რის ასე ვთქვათ, პროპაგანდირებასაც ცდილობენ ეს კრემლისტურ ფაშისტოიდური ჯგუფები. რასაკვირველი, ილია იყო თანასწორობის, საქართველოს დასავლური და ევროპული არჩევანის უდიდესი კომაგი და პირდაპირ მნიშვნელობით ამას შეეწირა. ამერიკის შეერთებული შტატები იყო ბოდი შეხა უცბად რაღაცა დავფიქრდი. ანუ როგორი უცნაური კაცი იყო რა თვალსაზრისით გეტყვი რა, რომ ტიპს აქვს ნათარგმნი ბასტია. ანუ რამდენი უნდა ეკითხა მაშინ რაღაც ლიტერატურას ხო კითხულობდა რა მარქსიზმის ბუმი ხო იყო და ეს იკითხა და მიხვდა რომ ეს იყო სწორი. რამდენი სიგიჟე იდეაში არჩიან რა გონების კაცი იყო რა რომ აი იპოვა ყველაზე სწორი რა იყო და ის თარგმნა მაინც და მაინც აბსოლუტურად უნივერსალური. და ანუ ხო ყველა დიდი ქართული საქმის რაღაცა თავში იპოვი ილიას თვითონ ილიას თუ არა ილიას აჩვენებს და თეატრშიც და საბანკოშიც და ბანკოს ადგილმამულო ბანკი წერაკითხვის გამორჩენებელი საზოგადოება ნუ როგორც ჩვენ ვამბობთ ყოველგვარი განაჩენების გარშე იდეა შექმნა პრაქტიკული იდეა შექმნა საქართველოსი თავიდან ბოლომდე აბსოლუტურად აი ეს რაღაცა იდეალი ხო და ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი და მართლაც ამერიკის შეერთებულ შტატებზე ვლაპარაკობთ ესეც ძალიან საინტერესო რომ ეს იდეალიც რომელსაც ამერიკის შეერთებულ შტატებს მიიჩნევენ ახალგაზრდა ისეთ ქვეყნად ხომ სინამდვილეში ყველაზე ძველი ქვეყანა თუკი დემოკრატიის ტრადიციაზე ვისაუბრებთ. კი ბატონო. ყველაზე ისტორიულია ფუნქციური დემოკრატიის თვალსაზრისით. მე არ გულისხმობ ათენის დემოკრატიას. აი თანამედროვე ლიბერალური დემოკრატიის. ხადია, როდესაც იქ შეიქმნა მე-18 საუკუნის 70-იანი წლების ბოლოს 90-იანებში, როდესაც ამერიკის შეერთებული შტატები შეიქმნა, მაშინ სამყარო იყო მონარქისტული პრინციპში ამა თუ იმ ფორმით ფეოდალური და ასე შემდეგ. და ევროპაში ეს ვერ განხორციელდა მაშინ. რასაკვირველია. ჯერ ევროპაში მეფეები და დედოფლები მართავენ. არა და თან ეს იყო პრაქტიკულად პირველი რატო არის ჩემთვის მაგალითად ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ამერიკა არის მტკიცებულება იმის, ან ცოცხალი მტკიცებულება იმის, რომ ლოკისის ფუნდამენტური მიგნება, რომ არსებობს სამი ფუნდამენტური ღირებულება, სიცოცხლე, თავისუფლება და საკუთრება არის რეალურად ის ფუნდამენტი, რომელზეც შენდება ყველაზე დიდი წარმატებული და ყველაზე სასურველი წესრიგი, რომელიც შეიძლება რომ ადამიანებმა ინატრო. და ეგ ამერიკის მნიშვნელობა იდეაში, ჩემი აზრით, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნაწილი ამის არის ის, რომ ამერიკა არის მტკიცებულება. რამდენი რაღაცაც არ უნდა გიმტკიცონ, პირობითად ვთქვათ, რამდენი იდეაც არ უნდა გიმტკიცონ თავისუფლების საწინააღმდეგოდ, შენ გაქვს ესეთი ცხადი მტკიცებულება ამერიკის სახით, რომ აი ესე მუშაობს ამ ღირებულებების ერთგულება. და პრინციპში ამავდროულად ამერიკა არის მტკიცებულება იმის, რომ ამერიკა სხვა შორის რუსული ნარატივი მათ შორის არის ხოლმე ეს, რომ ადამიანის უფლებები შექმნა, გამოიგონა და მე ცდილობს თავს მოახდინოს მსოფლიოს ამერიკამ. თუმცა ძალიან მნიშვნელოვანი დეტალია ის, რომ პირიქით არის, ანუ ამერიკამ კი არ გამოიგონა ადამიანის უფლებები, ადამიანის უფლებებმა ამ ფუნდამენტური ღირებულებებისადმი ერთგულებამ შექმნა ამერიკის შეერთებული შტატები და ხო, რა ვიცი, არ მგონია. კიდე ძალიან გამოკვეთილებად არის შანსები, რომელიც ეძლევათ ადამიანს. გაზუსტად ეგ არის თავისუფლების. რაღაცნაირად მართლა ესეთი გამონათქვამიც რო არის, რომ კლასში უროსნობიდან შეიძლება საპრეზიდენტო იმამდე აი ჩვეულებრივად გეძლევა ეს შანსი. კი, და უბრალოდ ამერიკა არსებობს, მარტივად რომ თქვა, სანამ ამერიკა არსებობს, შენიც რო ცხოვრობ სამყაროში, სადაც ყველაფერი შეიძლება მოხდეს და შეიცვალოს ცხოვრება. და მიაღწიო იმას, რისი მიღწევაც შენ შეგიძლია. შესაძლებლობა. და რაღაცნაირად გულწრფელად რო თქვა, ადვილი არა, მაგრამ ადვილი არა ეგ ხო ადვილი არასოდეს არ არის. და არსად მე მგონი. ჩემთვის მაგალითად ეგრე არის ხოლმე, რომ სულ მაგას ვამფრო, თუ მომინდება ოდესმე რომ რეალურად გავტესტო ჩემი შესაძლებლობები გლობალურ მასშტაბში, მე აუცილებლად წავალ ამერიკაში, იმიტომ რომ თუ კი სადმე შეიძლება რომ ეს გატესტო შენი შესაძლებლობების ზღვარი სად გადის, იდეაში, იმიტომ რომ ნებისმიერ სხვა ქვეყანაში რაღაცებს შეგიძლია დააბრალო ის რომ რაღაც არ გამოგივიდა პირობითად რა, ანუ ქართულ რეალობას შეგიძლია დააბრალო იმას, რომ ღარიბი ქვეყანაა, პატარა ქვეყანაა, რაღაცა თქვა, ევროპაში შეიძლება დააბრალო იმას, რომ ბევრი რეგულაციებია და მაინც უფრო კონსერვატულია და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ნუ ამერიკა არის ქვეყანა, სადაც პრინციპში გაქვს სრული სივრცე, რომ აბსოლუტურ კონკურენციაში დაამტკიცო რისი შესაძლებლობები. ჩვენთვის მართლა ჩვენი თვითყოფადობის და თავისუფლების მართლა ძალიან მნიშვნელოვანი თავშესაფარია და გარანტიაა, ხო? და როდესაც რატომღაც რომელიღაცა პროპაგანდისტი ან რაღაცა დაბნეული ადამიანი იტყვის და ტოლობის ნიშანს დასვავს ხოლმე, თქვა, კრემლსა და ამერიკის შეერთებულ შტატებს
ამტკიცებს, რომ ეს არის რაღაცა ძალიან უსამართლო დანაშაულებრივი პოზიცია, ხო ხა? თუნდაც ყველაფერს დავარებოთ ფუნქციური დემოკრატია, რომელიც გულისხმობს სელექციას, სულებას, არჩევანს, ეხა შევადაროთ, აგერ ვლადიმერ პუტინმა სამუდამოდ გუში განიმტკიცა ფაქტობრივად ისედაც ეს ცხადი იყო უბრალოდ ეს ასე ვთქვათ როდესაც ეს უკვე დეკლარირებულია როდესაც პრინციპში სრულიად ფორმალური ხდება არჩევნები და თუკი ლავირების სურვილიც აღარ აქვს სიმულაციის თამაშის სურვილიც ეს კიდევ უფრო სახიფათო ხდება ანუ 2036 წლამდე პირობითად ვლადიმერ პუტინს შეუძლია რომ იყოს რუსეთის პრეზიდენტი, ხო? სადაც ანუ არჩევნები ჩვენ უყურეთ მთელი ერთი კვირის განმავლობაში, ეს ეგრეთ წოდებული პლებისციტი, პრინციპში ეს იყო რაღაცნაირად სტალინური ტიპის არჩევნები, ანუ როდესაც არჩევნები თეატრალური პროცესი და არავითარ შემთხვევაში ეხა სადაც უკვე საბარგულებზე აძლევდნენ ხმას, სადაც რაღაცა ფარდულებში აძლევდნენ. ანუ პრინციპში პირობითი როდესაც არის, ამიტომაც არის ლაპარაკი ამ მილიონობით ფალსიფიკაციაზე. ანუ სადაც არანაირად მნიშვნელობა აღარ აქვს ადამიანის ხმას, როდესაც ეს არის უბრალოდ აქტი. პერფორმანსი იმისათვის რომ უსტარული პერფორმანსი რა გარეგნულად განიმტკიცოს ანუ უკვე არის გაცხადებულად ავტორიტარული ქვეყანა რა ძალიან სახიფათოა შევადაროთ ამერიკის შეერთებულ ან დასავლურ ქვეყნებს სადაც რაც არ უნდა ნახევარზე მეტ ამერიკას არ მოწონდეს მოქმედი ამერიკის პრეზიდენტი ამერიკის პრეზიდენტმა ზუსტად იცის რომ მან უნდა იბრძოლოს იმისათვის რომ ის ხელმეორედ აირჩიონ და ზუსტად იცის რომ რომც აირჩევენ შემდგომი 4 წლის შემდეგ ის ვერანაირად ვერ შეცვლის ვერანაირი ფორმით ამერიკის კონსტიტუციას რომ იყოს სამუდამოდ ხო ანუ ყველაფერს თავი რომ დავანებოთ კეთილდღეობის თვალსაჩინით ეკონომიკური ასე ვთქვათ სიჯანსაღის თვალსაჩინით პრობლემების თვალსაჩინით როგორი ტრანსპარენტულია ამერიკის შეერთებული შტატები და ჩვენთვის ჩვენ ამაზე ხშირად გვისაუბრია ჩვენ არავინ არ და მით უმეტეს იმპერია არანაირად არ ჩაგთვლის და არც მიგვიჩნევს თანასწორად თუკი ჩვენს უკან არ დგას დიდი მოკავშირე ჩვენი ავტორიტეტი განიზომება მხოლოდ იმით, რამდენად აქტიურად არის ჩართული ჩვენს საქმეებში და ჩვენი დამოუკიდებლობის საქმეებში ჩვენი დიდი პარტნიორი. დიდი სახელმწიფო. თუკი ეს დიდი სახელმწიფო ჩვენ ზურგს არ გვიმაგრებს, მაშინ ჩვენ არარანი ვრჩებით სამწუხაროდ ძალიან სახიფათო ოპონენტის წინაშე. 12 წლის წინ გვახსოვს ამერიკის როლი, ხო, როცა ომი გაჩერდა, როდესაც წარმოიდგინეთ შავი ზღვის ქართულ სანაპიროსთან გამოჩნდა ურავი ნიუ-იორკი პრაქტიკულად და მომენტალურად დაკარგეს რუსებმა სურვილი და საკმაოდ რთული გამოწვევებით ახსავსე პერიოდია ეხლაც, იმიტომ რომ 20 წლიანი მმართველობის შემდგომ ვლადიმერ პუტინს, რომელსაც ერთადერთ აკვიატებად ქცევია ის, რომ ისტორიის სახელმძღვანელოში ჩაიწეროს როგორც იმპერიის გამაფართოვებელი და მიწების დამბრუნებელი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, აღმოსავლეთ ევროპასთან მიმართებაში თუ სხვა, აი აქ ძალიან მნიშვნელოვანია დიდი მოკავშირის გარანტიები ჩვენთვის და ჩვენი ხელისუფლება, საერთოდ ჩვენ ხელისუფლებაზე აღარც ვიცი რა ვილაპარაკო, იმიტომ რომ ეხლა დაიწყო სუქება. ხო, ეხლა გადასარე, ეხლა ძალიან კარგია, ძალიან კარგი ხდება. ძალიან ხომდა შეცვალო რა. არა, ნუ მოკლედ აი ესეთი ძალიან პრობლემურია. ესე თუ ჩვენ ხელისუფლებაზე მართლაც ჩვენი ხელისუფლებასაც რო ვამბობ უკვე რაღაცა უხერხულად ვზნობ, იმიტომ რომ რაღაცნაირად განცდა მაქვს რომ გვაქვს საქმე ადმინისტრაციულ პოლიტიკურ კლერკებთან, არც თუ ნიჭიერ, რომლებსაც უბრალოდ არც ვალდებულების განცდა აქვთ ამ ქვეყნის მიმართ რაღაც ესე ჩანსეს და არც პასუხისმგებლობა. როცა რაღაცებზე რეაგირებას ვთხოვთ, მეორე რა რეაგირება უნდა მოთხოვო კლერკს, რომელსაც ვალდებულება აქვს მხოლოდ თავის დამფინანსებელთან, სადაც ის ბანკში ვალებიც აქვს და სესხია გაგებული. ვალდებულება შეიძლება კონდეს იმის მიმართ, ვინც ამ ძალაუფლებას გადმოგცემს და ყველაზე სახიფათო ხა მე არ მიყვარს ხოლმე ხა არ მინდა რომ ვიღაცას დარშეში თავისდროულად რომ აკვიატებული მყავს ვინმე პერსონალურად. ვაფშე სინამდვილეში ჩემთვის სხვა რაღაცაა რა, იმიტომ რომ ნებისმიერი ტიპი ხა ბიძინა რომ ჩაანაცვლო, ნებისმიერი აი ჩემთვის ძალიან მოსაწონი ტიპითაც რომ ჩაანაცვლო, რა ვთქვათ, რომ აი ეს კაცი რავი ესთეტურათაც მომწონს, რასაც ლაპარაკობს ეგეც მომწონს, რავი ესე რომ შევხედოთ, საბოლოო ჯამში მიუღებელი იქნება, იმიტომ რომ მიუღებელია ლოგიკა, რომლის თანახმადაც არსებობს ვიღაც სახელმწიფო ინსტიტუციების მიღმა, რომელიც ანაცვლებს ქართულ ხალხს როგორც ძალაუფლების წყაროს. აი ეს არის ფორმა, რომელიც მნიშვნელობა არ აქვს. ანუ ჯერ ერთი ხა სხვა თემაა, რომ ეს კაცი არც ისე მომწონს, არც ასე მომწონს, მაგრამ რომც მომწონდეს თქვა, ანუ რაც არ უნდა სწორი ტიპი იყოს, მაინც ქვეყანას მიიყვანს დაღუპვამდე.
იმიტომ რომ ეს მოდელი არის თვითონ დამღუპველი. რატო იცი მარტივად რიტორიკა კი არა, მაგრამ შეიძლება სიმპათიაზე და ანტიპათიაზე არ ვლაპარაკობ. აი რაღაცა მცირედი მაინც ვერ ვიხსენებ მოღვაწე ჩვენ ხელისუფლებაში პოლიტიკოს, რომელშიც უმცირესადაც მაინც შევატყობდით სახელმწიფოებრივი აზროვნების ნიშან-წყალს. აი მცირედად მაინც. არ არის ასე. ნუ არის ახლა მე კიდე პიროვნული პრობლემა ეს არის რომ ეს კაცი ამ კაცს ზოგადად არ გააჩნია ეგ განზომილება. არ არის ხო ანუ ის რაც თქვა ახლა მაგის ხად რაღაცას ვერ იტყოდა ხო? რო თქვა რომ რაღაცა ის სახელმწიფო საერთო ნუ ეს ცნობილი. ნუ გასაგებია შეიძლება რაღაცა აი ვსო რომ მან უნდა დაასრულო ხო? ანუ ადამიანი რომელიც ესე აღიქვამს რომ საქართველოს შეიძლება არსებობდეს საქართველოს სახელმწიფოს გარეშე, უკვე მომაკვდინებლად სახიფათო არის როცა ეს კაცი ამხელა ძალაუფლებას ფლობს, ან მისთვის, ან მარტივად რო თქვათ, ანუ მან გამოააშკარავა მარტივი რაღაც, ისიც სჯერა, ხო? ანუ მას სჯერა, რომ ნიშნულოვანი არის არა საქართველოს სახელმწიფოს არსებობა, არამედ ნიშნულოვანი არის, რომ რაღაცა ეთნიკური ჯგუფი ცხოვრობდეთ რაღაცა შემოფარგლულ ტერიტორიაზე და ოკეი თუ ეს სახელმწიფო საერთოდ არ გვექნება. მთავარია რომ აი ჭიქის აწევა და ქართულად სადღეგრძელოს თქმა უნდა. ამას დიდი კატასტროფა ხა შეუძლებელია რომ ჩვენ ერს დაგვემართოს. ხო რომ ესე რაღაც შენი წიგნის პერსონაჟმა რო თქვა შეიძლება შენ აღმოჩნდა სამი ძრე კი რა თქმა ნების ანუ ეს პერსონაჟის ციტატა ის კი ეს აი ნებისმიერი პირიდან გაჟღერებული ესეთი რაღაცა არის ნუ აი როგორ თქვა რა ეს ნიშნავს რომ აი ხა ილიაზე ვილაპარაკეთ ხო და ილიამ რა გააკეთა უნიკალური მოვლენა თვალსაზრისით ბევრი მიფიქრია რა. მე-19 საუკუნეში რო გადახვიდე, სადაც საქართველოს უბრალოდ არ არსებობს, არც როგორც პოლიტიკური ერთეული და სამწუხაროდ ჩვენს გვავიწდება ხოლმე, არც ადამიანების თავებში არ არსებობს. არსებობს რაღაც რამდენიმე გუბერნია, რომელსაც ოდესღაც ჰქონდა რაღაც საერთო წარსული, მაგრამ სინამდვილეში ცნება საქართველოს კი არ ფიგურირებს რა. და ამ პერიოდში არსებობს ილია, რომელიც არის ნუ ეხლა მაგაზე ხო არ ვკამათობთ რომ არის ძალიან იჭიერი კაცი, მათ შორის როგორც მწერალი. და მას შეუძლია რომ აი როგორც ვთქვათ, ფოლკნერმა გამოიგონა იოკნაპატოფას ოლქი, ეგრე გამოიგონოს რაღაცა საქართველოს და წეროს უბრალოდ რა, წიგნებში წეროს, წიგნებში გამოიგონოს. ამის მაგალითად ეს კაცი აკეთებს აბსოლუტურად წარმოუდგენელ რაღაცას. მიხსიერებას დააბრუნოს. ხო, მას შეუძლია რომ ტექსტურად და ნუ ვთქვათ, გახდეს კარგი რუსი მწერალი. აი რაღაც მივიდეს იქამდე რომ აი ხა შეიძლება და ილია ჭავჭავაძე ყოფილიყო ესეთი რომანები დაეწერა, რომ რავი დოსტოევსკის გვერდით ეხსენებინათ ყოველთვის, ხო? ანუ ეგეთი ნიჭის კაცი იყო. ამ კაცმა საკუთარი თავი გაიმეტა იმისთვის, რომ ეს კი არ გაეკეთებინა ლიტერატურაში. ეს გაეკეთებინა რეალური ტერიტორია აეღო, რეალური ხალხი აეღო და ამათ თავებში გაიჩინა, როცა საკმარისი აღარ იყო არც ეს. ამისთვის რომ სული შეტაებინა მოკვდა. ანუ აბსოლუტურად უნიკალურია რა, ხო? აბარა. და აი ამაზე დგახარ და უცბად შენ მოდიხარ და აი ამას ბოდა. ხო, ნუ პრინციპში ეს შეიძლება რაღაცა დიდიომატურ ნათქვამად ჩავუთვალოთ მას, მაგრამ პრინციპში რაც ჩვენთვის არის საინტერესო რომ უბრალოდ ფონდეს საქმე ხელისუფლებასთან, რომელიც მეტნაკლებად ცხადად და ყოველგვარი სრულპენტელობის გარეშე იაზრებდეს პასუხისმგებლობებს ამ რთულ დროს. აი ეს განცდა არა გვაქვს, რაღაცა სიცარიელის განცდა გვაქვს, ხო? ანუ ხელისუფლება, აი ვუსმენთ პრემიერ-მინისტრს, რომელიც რაღაცნაირად შესაძლოა სხვებთან შედარებით, ყველაზე შედარებით ნიჭიერად იმიტირებდეს ძალაუფლების ფლობას, აი ხაზგასმით ვამბობ, იმიტირებდეს, მაგრამ აი ახლაც კი, როდესაც პრემიერ-მინისტრი, ნუ უკვე ისეთი აშკარაა რომ ეს ყველაფერი არის რაღაცა საპნის ბუშტი, აი ხშირად როგორც ლაპარაკობს, რა ზაპირებებსაც იძლევა, ეს რაღაცა თითქოს სწორედ როლი, რო თითქოს მტკიცე მართველია მეტნაკლებად მაინც. და სინამდვილეში კი არანაირად ამის განცდა არ გვიჩნდება, რომ უბრალოდ ადამიანებს მეტნაკლებად მაინც კონდეთ გააზრებული ვალდებულებისა და პასუხისმგებლობის განცდა, თუ როგორ ჩაიწერება მათი მმართველობა საქართველოს ამ ეტაპზე ისტორიისათვის. ყველაზე უარესი რა. შეიძლება მოგწონდეს არ მოგწონდეს რომელიმე ხელისუფალი, რომელიც საქართველოში ამ ბოლო 30 წლის განმავლობაში ყოფილა, მაგრამ მეტნაკლებად ყველაზე შეგვიძლია ვთქვათ, რომ ცხადი იყო რაღაც დროს, თუნდაც მათი შეცდომებით გააზრებული ჰქონდათ ამ ადამიანებს, რომ უფრო მეტია საქართველოს პოლიტიკა ვიდრე კლერკობა. ვიდრე იყო ვიღაცასთან დაქირავებული კლერკი და სინამდვილეში გერკვას მინისტრიც, პრემიერ-მინისტრიც, პრეზიდენტიც და ასე შემდეგ. გინდა შევარდნაძე ავიღოთ, გინდა სააკაშვილი ავიღოთ, ნუ ხა ცხადია ზუსტად გამსახურდა კიდე სხვა ეტაპია. პასუხისმგებლობის განცდა, როდესაც სახელმწიფოებრივი აზროვნების
თუკი ძალიან დიდი მასშტაბი არის, რაღაცა მაინც ნიშანწყალი ჩანს. აი ამ შემთხვევაში ჩვენ გვაქვს რაღაცა საკმაოდ უნიჭო ადმინისტრაციული ყველა წინა მართლს თუ დავაკვირდებით, ხა ყველამ რაღაც შეცდომები დაუშვა, ყველამ რაღაცა სწორი რაღაცებიც გააკეთა, მაგრამ ყველა მანამდელი მმართველისთვის გამაერთიანებელი შეიძლება იყოს ის, რომ აშკარა რომ ეს ადამიანები ხდებოდნენ, რომ ისტორიის რაღაც მომენტში იდგნენ, როდესაც მათ გადაწყვეტილებებს შეიძლებოდა შეეცვალა, რავი, ქვეყნის და ამ ქვეყანაში მცხოვრები მილიონობით ადამიანის ბედი და ზოგმა სწორად, ზოგმა არასწორად, ეგ ხა ძალიან ბევრი შეფასების საკითხია, ხო? ეს შანსი გამოიყენა, თქვა, ზუსტად გამსახურდა გამოიყენა იმისთვის, რომ ამ ქვეყანას მოუპოვა დამოუკიდებლობა, შევარდნაძემ გამოუყენა იმისთვის, რომ ამ ქვეყანას მოუგონა ფუნქცია და სინამდვილეში ხა ეს უნდა ვაღიაროთ, რომ შევარდნაძის დამსახურება იმაში, რომ ჩვენი ადგილი გარე სამყაროში გამოკვეთა, ასე ვთქვათ, იყო ეს და მან ეს ფუნქცია შეასრულა. შეიძლება ჩვენ მეტი მოლოდინი გქონდა, რომ მეტი უნდა გაეკეთა, მეც ვთხოვდით, მაგრამ ნუ ეს ფუნქცია მაინც შეასრულა და მიხეილ სააკაშვილმაც შეასრულა იმ მომენტში მისი ისტორიული მისია, რომ მოდერნიზაციის პროცესს თქვა დაემარცხებინა კორუფცია და გამოეკვეთა რაც ახალი საქართველოს ხო რაც კი და ეს გამოუვიდა ხა შეცდომების მიუხედავად ხო უნდა ვაღიაროთ რომ რაღაცა გამოუვიდა ყველა ეს ადამიანი იყო პოლიტიკოსი ამ ნიშნით იმიტომ რომ პოლიტიკა მართლა არაფერი არ არის თუ არა საჯარო სივრცეში შენს მიერ გაკეთებული რაღაც კონკრეტული აქტები და ეხლა ჩვენ უყურებთ საცოდაობას და გაგებით საცოდაობას როდესაც ჩვენი პოლიტიკური ისინი რა ვქო თანამდებობის პირები ერთ-ერთში გვანან საბჭოთა პერიოდის ფუნქციონერებს, რომლებსაც არანაირი განცდა ამის არ აქვს, არანაირი განცდა იმის, რომ რაღაცა მომენტში მოხვდნენ ადგილზე, სადაც შეუძლიათ, რომ რაღაცა მნიშვნელოვანი შეცვალონ. ანუ ამას არასხივებს არა. ხო, სამწუხაროდ ესეა. ამას ვაფშე პოლიტიკური კლასი, სახელმწიფო კლასი არის ძალიან დადაბლებული. კიდევ უფრო შესაძლოა დადაბდეს. და დაბდება, იმიტომ რომ აი საზოგადოებრივი მაუწყებლის ერთ-ერთი ბორდის წევრის, ეგ გვარისხერებაც მეზარება, აი ესეც რო გაჩ, აი ასეთი ტიპის ოდიოზური ფიგურა, რომელიც რა ტიპის ერუდიციაზე და პასუხისმგებლობაზე ვლაპარაკობთ, მის შეხედულებებს რო თავი დავარებოთ. ანუ სინამდვილეში აი ამ პლასმასისკენ მიდის ეს ხელისუფლება. ნუ პარლამენტშიც ესეთი უნდა რომ ესეთი შემთხვევით არ უთქვამს თქვათ იგივე მე ჩვენა შეიძლება გადაჭარბებული ასე თქვათ პარანოიდალურობით პრემიერ-მინისტრის თქვამი რომ მომავალ პარლამენტში საქართველოს მტრები არ უნდა მოხვდნენ მტრებში გასაგებია ვის ოფციის ხო ანუ უნდა მოხვდეს პლასმ დანიშნული ოპოზიცია რომელიც კრებითად აი ამ სწორედ ბორდის ამ ერთ-ერთი წევრის რაღაცა ფსიქოტიპები აი ესეთი თავები უნდა იყვნენ პარლამენტში მათი კლასი დავარდება ეს ყოფილ ხელისუფლებებსაც ეს ახასიათებდა კი ახლა ეგ უნდა მეთქვა ცუდი რა არის თქო რომ ნიშნავდნენ ოპოზიციას. ხო ჩვენ გვახსოვს ყოფილი ხელისუფლების პარლამენტშიც მოლოდა რომ აღმოცენდნენ რაღაცა ასე ვთქვათ ვითომ ოპოზიცია, დანიშნული ოპოზიცია, მაგრამ კომფორტული ოპოზიცია მოდი. ეს კლასი კიდევ უფრო დაიწევს. საერთოდ ზოგადად ეს პრობლემაა დღევანდელ მსოფლიოში პოლიტიკური ინდივიდუალობების ნაკლებობისა, მაგრამ ჩვენ რაღაცა საოცარი არაფერში ესეთი აქტიურები არა ვართ, როგორც ამ მიმართულებით ვართ აქტიურები, რომ რაც შეიძლება უსახო მონებით ავავსოთ ჩვენი პოლიტიკური ჩვენ სხვებისგან განსხვავებით მე ვფიქრობ რომ კიდევ უფრო მძაფრად გვაქვს ეს ამბები იმიტომ რომ გვაქვს რამდენიმე მნიშვნელოვანი ნაღმი ძალიან სახიფათო რომელიც ყოველ ჯერზე ფეთქდება იმიტომ რომ მაგ ზუსტად საბჭოთა კავშირის განწყობების გამოძახილია ჩვენებების არ მიცემა დანაშაულის შემთხვევაში ეხლა რაცაც ჩვენ უყურებთ ამიტომ ეს არის ეხლა რაც უყურებთ ეს ყოველ ჩვეულებრივ კატასტროფას ნიშნავს რა ანუ ეხლა ბევრს უყურებდი ეხლა საქმეზე გამახსოვს შაქარაშვილის და ძალიან სიმპტომატურია როგორ იქცევა პოლიცია ეს არის არ ვიცი ჯერ ერთ მეკითხვის ნიშნებს მიჩენს იმიტომ რომ მე მქონდა ორი შემთხვევა როცა 112-ში დავრეკე ერთი ეს იყო ტელეფონი დავკარგე და ტექნიკური ამბავი იყო რომ ტელეფონი დავკარგე ვერ პოულობდი მე ეს ვინც იპოვა რაღაცნაირად გამოვიდა კონტაქტზე და რაკი უკვე დარეკილი მქონდა დავურეკე რომ მეთქი ვიპოვე აღარ მინდა აღარ შეწუხდეთ მაგრამ სინამდვილეში სისტემა ესე არ მუშაობს იმიტომ რომ იქ რო შევიდა ზარი დაფიქსირდა მომაკითხა კრიმინალურმა პოლიციამ და მე ნახევარი საათი ვაძლევდი ჩვენებას რომ რაღაც ტელეფონი არ მომპარეს ვიპოვე რაღაც რომ საქმე დაეხურათ რა მეორე შემთხვევა მახსოვს რომ სრულად შემთხვევით ღამე იყო დიღმის ტრასაზე მოვდიოდი მანქანით რენემეჯდა და
დავინახე რომ უცბად ქუშაი გამოვარდა რაც ორი დიდი ჯგუფი და ერთმანეთს დაესია. რენე ძაღლია შევახსენოთ. ხო, ჩემი ძაღლია. ხო და უბრალოდ შინაარსი არ ქონდა რომ მანქანიდან გადავსულიყავი და იქ რამე მეცადე რომ მეც გავილახებოდი ძალიან ჩაურაი ვიღაც ხო რა ანუ და ეგრევე დავრეკე 112-ში იმიტომ რომ რავი პასუხისგებლობის თემა ხო რომ დაინახე რომ იქ რაღაც ხდება ძალადობრივი და მინდა რომ აღკვეთო დავრეკე მაგრამ რა თქმა უნდა სანამ ეს 112-ის საპატრულო ეკიპაჟი მივიდა იქ ინციდენტი განმუხტული იყო ხა მე აღარც გავჩერდი წავედი სახლში მაგრამ ამის მიუხედავად დამირეკა მე მომაკითხა სახლში კრიმინალურმა პოლიციამ და თხოვეს რომ იმეცა ჩვენება თან მითხრეს რომ იქ რომ მივედითო და არ დაგხვდაო არაფერიო ჩვენო შევედითო გამოვიძიეთო ვიპოვეთო ეგ ხალხიო და ნუ კონფლიქტიო იყო მაგრამ ერთმანეთთანო პრეტენზიაო არ აქვს არაფერიო და შენ თუ არ გაქვს პრეტენზიაო საქმესო დავხურავთო და ეგ გითხარიო უბრალოდ და ოკეი მით აი ეხა ეს გამოცდილება მაქვს რა და უბრალოდ ვერ ვუშვებ უბრალოდ ვერ ვუშვებ მაგას რომ ადამიანმა დარეკა 112-ში თქვა რომ რავი დაემალა მოძალადეებს ხედავდა რომ ის მოძალადეები ძალადობდნენ მივიდა საპატრულო ეკიპაჟი ამან უთხრა რომ ყველაფერი დამთავრდა და ამ ეკიპაჟმა არც ცადა გარკვევა იქნება ამის თვალთახედვის არიდან ანუ არ რეალურად სისტემა ასე არ მოქმედებდა და თუ სისტემა ეხლა ესე მოქმედებს არის ერთი კატასტროფა და თუ ამას იტყუებიან და სინამდვილეში ეს არის კონკრეტული გამონაკლისი სადაც სისტემა რატომღაც ესე მოიქცა ნუ მაშინ ეს ლეგიტიმურ კითხვებს გვიჩენს ხო და ანუ ეს არის ბევრი ცხადი ნიშანი გვაქვს იმის რომ სახელმწიფო გვაქვს პრაქტიკულად თავზე ჩამოშლილი და ყველა მთელი სისტემის ლოგიკა მიდის აი ამ ძალაუფლების მიმტაცებელი კაცის კერძო ინტერესებზე არის მორგებული და კაცმა არის ის ამისი კერძო ინტერესები სად გადის მართლა რა იმიტომ რომ ფაქტი მართლა არის ისიც რომ ეს რაღაცა მოძველ ბიჭო რაღაცა ქუჩის რა ან გაუგებარი კრიმინალური კვაზი კრიმინალური თუ რანაირი წარმონაქმნები მე არ ვიცი ფაქტი არის რომ არჩევნებზე წარმოადგენენ აქტორებს და ამისი არაერთი მაგალითი და არაერთი მტკიცებულება არსებობს ხო და ეს ყველაფერი ჯამში იძლევა ძალიან სახიფათო ნიშნებს იმისა რომ ჩვენ ბრუნდებით იქ საიდანაც ძალიან დიდი მსხვერპლის არასწორი მსხვერპლების ფასად ამოვედით ხო რეალურად ჩვენ ხო ჩვენი პრეტენზია რა ვიცი წინა ხელისუფლებასაც ჩემი პრეტენზია მაგნაწილში ხო არ იყო რომ რატო ებრძვით ორგანიზებულ დანაშაულს ჩემი პრეტენზია იყო რომ რატო ებრძვით ამას არასწორი ფორმით ანუ ამ ფასად რატო აკეთებთ ამას იმიტომ რომ ეს არასწორია ყოველთვის არასწორია ადამიანის სიცოცხლე არ შეიძლება დავდოთ სასწორის მეორე პინაზე ეს და ადამიანის უფლების უხეში დარღვევები ხო მაგრამ აი ამ მსხვერპლის ფასად უკვე მიღწეულს, უკვე მოცემულს ხო არ შეიძლება რომ ეს ყველაფერი უფრო წყალში ჩაყაროს. მარტივად დადაშაულს უნდა მოყვეს სასჯელი. ხო, ეგ არის. სასამართლო სისტემა უნდა არსებობს. ხო, სამწუხაროდ ამათმა ეს სასამართლო სისტემა ყველა ის უსამართლობა, რომლის წინააღმდეგაც გულსრულად ვიტყვი რა, აი ჩემი მხრიდან სურათია ესე ჩანს, მართლა ესე ჩანს, რომ ადამიანები, რომლებსაც ვაკრიტიკებდი ისმის გამო, რაღაც კონკრეტული რაღაცების გამო, ხო? ხელისუფლება შეიცვალა, ამ ადამიანების უმრავლესობა ისევ იქ მხვდება. ხო. და ამ ადამიანების უმრავლესობას უტიფრობა ყოფნის, რომ არგუმენტად შემომიტრიალოს და მითხრას ის 9 წელი სად იყავიო. ხდები, ამას განვიცდით ყველა ვისაც რაიმე აქტივიზმის გამოცდილება ჰქონდა მაშინ. და ვინც მაშინვე ყვიროდით, მაგრამ მაშინ შეიძლება ჩემი ცნობადობა გაცილებით ნაკლები იყო, ხა როგორ გავახსენებ, ხო, ამას ესე. მაგრამ მე ხო ჩემი ბიოგრაფია მაქვს, ამ ბიოგრაფიას ხო ვერ მომპარავ. მარტივად რო თქვა, რომ ვიღაცები ხო არსებობენ, ვისაც ეს ახსოვს, ვისთან ერთადაც ამისთვის ვიბრძოლ. ეს არის არასწორი, რომ ჩვენ რეალურად დიდი სულით მივდივართ, სრულით მივდივართ უკან. და ეს უკან სულა იმ საფრთხეების ფონზე, რომელიც ამ ქვეყანას აქვს, შეიძლება კი არა 100%-იანი დამღუპველი იქნება რა. უბრალოდ ეს ქვეყანა შეიძლება კიდევ ერთხელ განადგურდეს უბრალოდ. კი, საერთოდ რეპლიკის სახით ვიტყვი, რომ სწორედ ბიოგრაფიის წართმევა არის ჩემთვის პირველ რიგში ასოცირება საბჭოთა კავშირთან და ამის არაერთი მოწული და როცა ვიღაც აი შალვა კი, ან გაქრობა პირდაპირ, ან გაქრობა, როგორც რომ გამოცდილება. ანუ როცა აი თქვათ შალვა რამიშვილი ზის პოსტივიში და სიმართლეზე ლაპარაკობს, ხო ხდება? აი როცა მაგალითად რავი ჩვენ კონკურენტ არხზე იმედზე
სვართურო ჩვენი კონკურენტები არიან ზედმეტი პევნის არის კომპლიმენტია ეხა მაგათთვის თვითონ ხუთლიან ხო და აი ამ არხზე რომ აკეთებენ გადაცემას სადაც უნდა ამხილონ მთავარი არხის სიყალბეები და ჩაწერილ გადაცემაზე რომ ინტერაქტივს ადებენ ანუ მაგ დონეზე არა პროფესიონალი ტიპები რომ პროფესიონალიზე და ეთიკაზე გელაპარაკებიან ხო ხდები ან ეს არის ზუსტად საბჭოთა ცხოვრების წესი ხო ეგ იყო რა უტიფრო აი ჩვეულებრივი უტიფრობა გააუფასურო ყველა ცნება რა ისი გაუფასურებაც შეიძლება რა აი რუსეთუმე ტიპი აირჩიო რა საზოგადოებრივი მაუწყებლის ბორჩი კარგი რა სერიოზულად ხალხო და რა დოდო შანავა იყო კანდიდატი მაგალითად ბორდის წევრებს და დოდო შანავას არ დაუჭირეს ხარ. იმიტომ კი რომ მე დოდო შანავა მომწონს. და როდესაც ამასობაში აჭარის ტელევიზიას ყოველდღიურად რამდენი რაღაც ხო მე შეიძლება ანუ ქალბატონ დოდოს ვაფშე არ ვითანხმებოდი არაფერში, მაგრამ ეს ხო ორი სხვა რაღაც შუბლის ზარღვი ეგრე როგორ შეიძლება რომ გაიწყდო. როცა ეს ხდება ცხოვრების წესი ეს ძალიან სახიფათო, ძალიან. მეტი რო არ შეიძლება ესეთი სახიფათო. მოკლედ კვოტირებაზე არ ილაპარაკეთ და არც მე არ მელაპარაკეთ. აი პროვოკაცია. მე ვამბობ ხოლმე რომ აღარ გაუბრაზდებით, მე მაინც საუკრებ ხოლმე. რეკლამის შემდეგ დავბრუნდებით და ძალიან საინტერესო წიგნები გელოდებათ არ გადართოთ. დავბრუნდით და მე არ ვიცი რა მეშველებოდა ეს ზეაღმტაცი სასმელი რო არ არსებობდეს ჩვენ ცხოვრებაში და სიცხეში განსაკუთრებით წყალი მნიშვნელოვანია. ძალიან და ის არის რა ხო ახლა კიდე ერთხელ უნდა მიუბრუნდე ამერიკას მე. კი და მე მინდა რომ როგორც მე გადააღზრა ჩვენ სტუდიაში ძალიან ცხელა და ჩვენ ლექსიკურ მარაგზე ეს აისახება რაღაცნაირად თუ ზედმეტი შორისდებულები იქნა იცოდეთ რომ ეს ჩვენ გამოარხეთ. მეტი გრძნობელობა გჭირდება მაყურებლისგან. უმაღლესი ნიშნულის გამო მეტი გრძნობელობა გჭირდება. თორეს გთხოვ რომ სახერხებს რომ გამაფუჭოს ხოლმე. არა ისეთი სიტაი გავარვარებული სტუდიაა ეს ხალხმა მინდა იცოდეს ეს არის გავარვარებული თორეს ისე წარადგინე ეს ოპერატორებსაც ვკარგავთ მორალურად ვკარგავთ ოპერატორებს ესეც მაყურებელი ვერ ხედავს მაგრამ შეწყვიტეთ იცოდეს ხალხმა აი ესე ღარიბი ტელევიზია ვარ და ვიხრჩობით ისე წარადგინე რომ მადააღზრა ინგლისური ენის შესასწავლად თუ შეიძლება რომ მე გადავიდე კონკრეტულ მასტერკლასზე რა გვინდა ინგლისური ენა ჩაკეტილი საზღვრები არსად არ გვიშვებენ ახევარმა ევროკავშირმა საზღვრები გაგვიხსნა და ესა რა ქვია გახარია ფრჩხილებით ეპოტინება იმას რა ქვია კარგი აღარ მინდა ხუმრობა ამაზე სერიოზულად მინდა ვილაპარაკო კარგი რომ მართა სერიოზულად გასაბრაზებელია კი მე გაბრაზებული ვარ მაგაზე ეს არის დრო და დრო ინდიელის აბსოლუტურად მართალი დღიური შერმან ალექსის და საერთო ყდაღო არ არის და სკეპტიკური და რადგან ვიწოთი ვიქნები ყველაფრის მიმართ ძალიან სკეპტიკური არა მშვენიერი ყდა თუ ვერ წარმოადგინე ეს ციგნი ლაშას მოკითხე ვეღარ ვჩერდე ხო მოკლედ ეს ციგნი იყო ჩემთვის ძალიან ესეთი ძველი ჭრილობების გახსნის და რაღაც მოვლენების კიდე სხვანაირად შეხედვით ახლა ჩვენ ამერიკაზე ბევრი ვილაპარაკეთ იმ როლზე რომელსაც ამერიკა ასრულებს თავისუფლების ნაწილში თელ სოფლიოში, მაგრამ რა თქმა უნდა ეს არ არის ცალმხრივი და მარტივი მოვლენა, თორე თავისუფლება ხო არასოდეს არ არის მარტივი მოვლენა და ამერიკაში არსებობს უამრავი პრობლემები, მაგრამ ჩვენ ბევრჯერ გვითხოვს, რომ ამერიკის ძალა მათ შორის არის ის, რომ ის ამ პრობლემებს განსხვავებით პუტინის რუსეთისგან არ მალავს რაღაც კუთხე, არ ცდილობს რომ დამალოს ეს კუთხეში და არამედ ილაპარაკოს ხმამაღლა და ეს ციგნი არის ერთ-ერთი ხმამაღალი ნათქვამი სიმართლე და შემთხვევით არ ქვია დრო და დრო ინდიელის აბსოლუტურად მართალი დღიური ეხავე ახსნი რატო ციგნი არის არნულზე პატარა ბიჭზე რომელიც ცხოვრობს პატარა ინდიელ ბიჭზე რომელიც ცხოვრობს რეზერვაციაში და ცხოვრობს რეზერვაციაში და იწყებს თავისი დაბადების ისტორიით, იმიტომ რომ მისი ცხოვრების სირთულეები იწყება მისი დაბადებით, აღმოჩნდება რომ ტვინის სითხე აქვს ზედმეტი, ეს უქმნის მთელ რიგ პრობლემებს, ოპერაციის შედეგად ტვინში გარკვეული დაზიანებები ჩნდება, მერე უმკლავდება შეტევებს, მაგრამ საკმაოდ დამახასიათებელი გარეგნობა უყალიბდება, პატარა ბიჭია დადის ინდიელების რეზერვაციაში არსებულ სკოლაში და უწევს იმ რეალობასთან შეჯახება, რომ სიღარიბე არის ინდიელობის თანმდევი მოვლენა და ამავდროულად ის ხდება თანატოლებისგან
სერიოზული ბულინგის და ჩაგვრის მსხვერპლი. თუმცა ამას ხდება უცნაური სილაღით და უცნაური თვითის მე ვიტყოდი სიშავემდე მისული ან შავი იუმორს რო ეძახით ხოლმე დაახლოებით ამით და იწყებს თავისი ამბის თხრობას და ნუ გვიმხელს რომ მას აქვს ოცნება რომ გახდეს მხატვარი და წიგნში არის არაჩვეულებრივი სკეჩები თუ ჩანს მინდა რომ ვაჩვენოთ ეს არის კარიკატურები რომელსაც ხატავს და ის ამბობს ესეთ მნიშვნელოვან რაღაცას რომ მე მივხვდი რომ ენასო აქვსო გარკვეული ბარიერიო იმიტომ რომ ყველამ არ იცისო ენაო და ნახატსო აქვსო ის ძალაო რომ შეუძლიაო რომ მთელ სოფლიოს ელაპარაკო ამ ნახატების ენაზე ყოველგვარი ბარიერის გარეშეო და მე რაღაც მომენტში მის ცხოვრებაში ხდება ესეთი მოვლენა რომ ერთ-ერთ მასწავლებელს ესვრის წიგნს და გაუტეხავს ცხვირს და გააგდებენ სკოლიდან და ეს მასწავლებელი აკითხავს სახლში და თავიდან რომ დაინახავს და შეეშინდება რომ ანუ ფიქრებს რომ ეს მასწავლებელი მოვიდა იმიტომ რომ იჩხუბოს და რაც და უცბად ეს მასწავლებელი იწყებს აღსარებას და ეს მასწავლებელი არის თეთრკანიანი და უყვება როგორ დამნაშავედ თვლის თავის თავს იმიტომ რომ ამ სისტემაში რაც ასწავლის რამდენი ინდიელი ბავშვი გააუბედურა და ეუბნება რომ შენო საზრიანი ბიჭი ხარო და მე გირჩევო რომ წახვიდეო და თეთრკანიანების სკოლაში ისწავლო და ეს ბავშვი დაელაპარაკება მშობლებს და მშობლების დართავენებას არიან უკიდურესად ღარიბები და 22 მილის გავლა უწევს რა ყოველთვის ბანკანი თუ ვერ ახერხებს ხან ფეხით დადის ამ სკოლაში მაგრამ აღმოჩნდება გაორებულ მდგომარეობაში იმიტომ რომ თეთრების სკოლაში ეს არის ინდიელი ბიჭი რომელსაც ყურადღებას არავინ არ აქცევს და არის განსხვავებული და ამის გამო აწყდება სირთულეებს და მეორეს მხრივ მოიძულებს მთელი რეზერვაცია, იმიტომ რომ მას აღიქვამენ როგორც საკუთარი ტომის მოღალატეს და ის მას უწევს პრაქტიკულად ცხოვრება აი ამ ორმაგი წნეხის ქვეშ. ერთი არის პრობლემები, რომელიც მისი ჯანმრთელობიდან, გარეგნობიდან, ან რეალურად რაც ყველა თინეიჯერს შეიძლება ჰქონდეს და მეორე არის ეს რაღაცა უცნაური საზოგადოებრივი წნეხი, რომელიც ორი მხრიდან აქვს, ერთი თეთრების სამყაროდან, რომელშიც არის იმიტომ რომ ამ რაღაცნაირად დაუძრეს სიღარიბეს, იმიტომ რომ ინდიელობა თვით ამერიკაშიც კი ნიშნავს ავტომატურად ნიშნავს სიღარიბისთვის განწირულობას და მეორეს მხრივ ინდიელები ამას არ პატიობენ, იმიტომ რომ აღიქვავენ როგორც მოღალატეს და სიმართლე რომ თქვა ამ წიგნის ერთი განზომილება ეს არის რომ ის ძალიან კრიტიკულია ამერიკული რეალობის მიმართ, მეორე არის კიდე განცდა რომელიც შეიძლება ნებისმიერ ადამიანს გაუჩნდეს, როდესაც შენ გამოდიხარ შენი ბუნებრივი არეალიდან და შედიხარ რაღაც სხვა სივრცეში. მე დაახლოებით გამომიცდია, იმიტომ რომ არ ვცხოვრობ ჩემ მშობლიურ ქალაქში და გულწრფელად რო თქვა ესეთი გაურების შეგრძნება მეც მქონია, არა იმიტომ რომ ხა თელავში მე მეჩხუბებოდა ხა ვერც შევადარებ ხა ის რაც ამ წიგნში აღწერი. არა, უბრალოდ შენ თვითონ გიჩნდება ეგეთი განცდა, რომ რაღაცნაირად ნელ-ნელა კარგავ აღქმას იმ რეალობის, რომელიც შენ მშობლიურ ადგილას არის, იმიტომ რომ შორდები, დისტანცია ჩნდება და მეორეს მხრივ არც ბუნებრივ ნაწილად გრძნობ იმ საზოგადოებისას თავს, რომელშიც ცხოვრება გიწევს. და ეს არის საკმაოდ რთული შეგრძნება, რომელზეც მე კიდე განსხვავებულ ჭრილში დამაფიქრა ჩემი მეგობრის გიორგი ურჩუხიშვილის ერთმა სტატიამ, სადაც მთლიანი სტატია ეძღვნებოდა აი ამ რაც გამოსვლებს საკუთარი ტყავიდან, ასე ვთქვათ. მაგრამ ეს წიგნი კიდევ ერთხელ გვახსენებს იმას, რომ მიუხედავად აი ამ ყველა სირთულისა, მიუხედავად ამ ყველა რაღაც პრობლემისა, რომელიც შეიძლება ისეთი ტიპის თავისუფალ ქვეყანაში არსებობდეს, როგორიც არის ამერიკა, ეს ქვეყანა მაინც იძლევა შანსს ბრძოლისა და წარმატებისთვის, იმიტომ რომ თავისუფლება რეალურად არის პირობა იმისი, რომ შენ მართლა შეგიძლია შენი ძალისხმევით ყველა სირთულის გადალახვა. და ნუ ეს ამ წიგნს მიუხედავად იმისა, რომ საკმაოდ ხელტანიანი წიგნია, ძალიან ბევრი შეიძლება ილაპარაკო იმ მსგავსებებზე, რომელიც ახასიათებს განათლებას, როგორც ძალადობრივ სისტემას. მიუხედავად იმისა, რომ ამერიკული სკოლების შედარება არ არის რელევანტურია ხა, ნეტამ ასეთი ძალადობრივი სკოლები ქონდა, ესეც შეიძლება დაინახო, ხო, მაგრამ სინამდვილეში განათლება, რომლის ლოგიკაც არასწორია, ყველგან ძალადობრივია ამერიკაში, საქართველოშიც და ყველგან არასწორ რაღაცებს აყალიბებს ადამიანში და არასწორ ბარიერებს უქმნის ადამიანს. მოკლედ მე გირჩევთ, რომ
ეს წიგნი წაიკითხოთ. ტორეს ბოდიში ენობრივი სტილისტურად როგორია შეძლებს მოზარდიც წაიკითხოს? ეს არის მადლობა ამ კითხვისთვის, რომ ეს გამომრჩა, იმიტომ რომ ამ წიგნის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მახასიათებელი ზუსტად ის არის, რომ კომუნიკაციის უნარი გაქვს. ავტორი ახერხებს ეს დასაფასებელია. შეკითხო პასუხი, ავტორი ახერხებს, რომ ამბავს მოგვიყვეს 14 წლის ბიჭის ენით, ეს დღიური შემთხვევით არ ვქვია, იმიტომ რომ ამას რო კითხულობ, უბრალოდ შეიძლება ვერ წარმოიდგინო, რომ ეს ზრდასრული ადამიანის დაწერილია, ეს არის ერთი სიმხრივ ძალიან მარტივი, მაგრამ ამავდროულად ძალიან საინტერესო ენა და თვითონ ენის თავშივე გაუსვი ამას ხაზი, ხო, რომ ენა ამ წიგნში კიდე რაღაცა მნიშვნელოვან მონაწილეობას იღებს თვითონ პერსონაჟისთვის. ასე რომ საზაფხულო საკითხები მოზარდებისთვის ეს წიგნი შეგვიძლია იმ ფოლდერში და უფროსებისთვისაც, იმიტომ რომ ორივესთვის შეიძლება იყოს სხვა კუთხით ძალიან საინტერესო წიგნი. მოკლედ მე თამამად გირჩევთ და მე ვიცი რომ ენაზე შენ გაქვს კიდე და ასევე თამამად მინდა გირჩიოთ შესანიშნავი ახალი წიგნი გელაჩარკვიანის ბატონ გელაჩარკვიანის ახალი წიგნი ანგლოფილის ესე ვთქვათ მასტერ-კლასი შეგვიძლია ასე დავარქვათ და იმის მიუხედავად რომ წიგნის ბოლოს თქვენ გაქვთ ძალიან პრაქტიკული 555 ორენოვანი მოდელი მოცემული, რომელიც მიხვდებით რამდენად გამოსადეგი შეიძლება იყოს და ამისთვის ძალიან დიდი მადლობა ბატონ გელას, მაგრამ აქეთა პირველი ნახევარი ასე ვთქვათ არის სრულიად უნიკალური, რადგან სწორედ აქ კონტექსტში, თითქოს ისტორიულ კონტექსტში ვხედავთ, როგორ დაიწყო, ასე ვთქვათ, შეხება ბატონმა გელამ თვითონ ინგლისურ ენასთან. რა თქმა უნდა, ასე ამბობს, ასე იწყება ეს ამბავი, რომ ომი დამთავრდა თუ არა, რა თქმა უნდა, შესაძლოა იგივე მამას ქონოდა სურვილი თავის დროზე, რომ სხვა ენები ცოდნოდათ, ასე ვთქვათ, ბავშვებს, მაგრამ ომის დამსრულების შემდეგ ამერიკა იმდენად ასე უპირატესი იყო ყველა თვალსაზრისით და ყველა მიმართულებით, რაღაცნაირად გაჩნდა დიდი ეჭვი, რომ ეს ენა იქნებოდა განსაზღვრელი და სწორედ ამიტომაც მნიშვნელოვანი იქნებოდა, რომ ასე ვთქვათ, შეხებოდნენ ამ მიმართულებით ინგლისურ ენას. თვითონ ინგლისური ბატონ გელა ასე გვაწუდის ამბობს, გაბატონება ამ ენის ბუნებრივია უკავშირდება ამერიკასაც და ბუნებრივია უკავშირდება იმას, რომ ძალიან ბევრ ქვეყანაში დედა ენა სწორედ ამ ენაზე არსებობს, შესაბამისად ძალიან ბევრი სიტყვა მოირგო და ასე ლექსიკური ერთეული მოგროვდა. დღეისთვის დაახლოებით საუბარი არის მილიონ სიტყვაზე და ბოლო 2 თუ არ ვცდები წლის განმავლობაში ოქსფორდის ლექსიკონში 4000 სიტყვა შევიდა, ახალი სიტყვა შევიდა. ეს განპირობებულია იმითაც, როგორც ბატონი გელა წერს, რომ ინგლისური ენა ყოველთვის რაღაცნაირად მას არ ყავდა საფრანგეთისგან განსხვავებით ერთგვარი პალატა, რომელიც გააკონტროლებდა ენის, ასე ვთქვათ, ყველა წესს და კანონს, ხო? და ძალიან თავისუფლად ხდებოდა, ასე ვთქვათ, შედინება, გამოდინება და ეს ამბები იყო ძალიან მნიშვნელოვანი. მაგრამ ის თუ როგორ იწყება, ასე ვთქვათ, ხო, ეს შეხება პირველივე მასწავლებელი ჩდება, ყველა სახელებს გებულობ ჩვენ, მაგრამ რაღაც დროს არის მნიშვნელოვანი ის, რომ ოჯახი მივა იმ აზრამდე, რომ ძალიან მნიშვნელოვანი იქნებოდა, რომ სწორედ ენის თვითონ იმ ენის წარმომადგენელს ესწავლებინა მათთვის და ჩნდება ასეთი ძალიან საინტერესო მასწავლებელი, მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება დასაწყისში ჩვენ არ გვესმოდაო ბატონი გელა წერს ბევრი რაღაც, რაც ვთქვათ, რასაც მასწავლებელი გვეუბნებოდა, მაგრამ ვცდილობდით, რომ რაღაცა იმიტაცია, ზუსტად ისეთი გამოთქმების, სიტყვების გამოთქმების და ასე შემდეგ რაღაცნაირად სწორედ ესეთი ყოფილიყო, ამიტომ ზაფხულის თამაშები იქნება ეს თუ მე ამას ვამბობ, რომ თვითონ ინგლისურ ენოვანთან ძალიან მნიშვნელოვანი არის კომუნიკაცია, ამ თვალსაზრისით ძალიან მოგებული ხარ ყველა შემთხვევაში და სწორედ ასე იწყება ეს ამბავი. აქ ყვება ბატონი გელა იმის შესახებაც, რომ მაგალითად პირველ ტურისტს როგორ შეხვდებიან შემდეგ უკვე ქალაქში, რომელსაც მეგობართან ერთად მეგობრის სახლში წყნეთში დაპატიჟებენ და ძალიან საინტერესო სტუმართან ერთად არიან და როგორ შემოიღება უცებ კარი და შემოვა მეგობრის მამა, რომელიც ბატონი გელა წერს, რომ ჩვენ არ ვიცოდით, რომ ასე ვთქვათ, სპეცსამსახურებს არ გამოეპარებოდათ, ასე ვთქვათ, ამერიკელის სტუმრობა, თუნდაც ვთქვათ, წყნეთში ბუნებრივი ასე არის. შემდეგ იწყება ამბები ის, რომ მოუწევს სადღეგრძელოების თქმა სადღაც. შემდეგ ბატონი გელა თავის თავს ჩაიჭერს იმაში, რომ რაღაცა მოთხრობით კილოში პრობლემა აქვს, რამდენიმე სიტყვა არ იცის და ძალიან ასე ვთქვათ, გაღიზიანებული დაიწყებს მუშაობას, იმიტომ რომ მუშაობას ენის შესასწავლად, იმიტომ რომ არ არსებობდა მაგალითად სახსრები, რომელთაც სხვა მასწავლებელთან ვთქვათ, მოემზადებოდა და რაღაცა თავისი მეთოდი უნდა შეემუშავებინა, ხო? ასე იწყება ის ამბავი, რომ მაგალითად დღეში 100 სიტყვის ჩამოწერა ტრანსკრიფციით, შემდეგ განმარტებით რუსულ და ქართულ ენაზე.
და შემდეგ მაგალითად მეუღლეს ქაბატონ ნანას როგორ თხოვდა რომ რაღაცა ემეცადინათ ასე ვთქვათ ის კარნახობდა სიტყვებს და ორმხრივი ასე ვთქვათ ის იყო რა ქვია კარნახი ასე ვთქვათ ეს წიგნი მნიშვნელოვანია იმით რომ გარდა აი ამ ძალიან მნიშვნელოვანი ავტობიოგრაფიული ეპიზოდებისა რომელიც ნებისმიერ ადამიანისთვის არის საინტერესო იმიტომ რომ ჩვენ ვიცით რომ დეფიციტია ხოლმე ხო ეს რაღაცნაირად კონკრეტული ისტორიების შესახებ კონტექსტში იყოს საუბარი ამის მიუხედავად ბატონ გელო გვიზარებს ყველანაირ ინფორმაციას რაც მაგ დროს არის შესანიშნავად დანომრილია და ჩამოწერილია მაგალითად ის 60-იანი წლების რევოლუციური პერიოდი რა შეცვალა ამ დრომ, ხო? აქ არის ეპიზოდები, არის ირაკლის დაბადების შესახებაც და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და თვითონ სტუდენტობის პერიოდი, იმ პერიოდის სტუდენტობა და ეს ჯგუფელების ამბები, რომელიც იწყება, ხო? თვითონ ის რომ გაჩნდება რეალურად კითხვა, სად თავდება ისე ვთქვათ სწავლის ზღვარი ენის, ხო? იმიტომ რომ რაღაცა იფიქრებ, რომ ადამიანმა უკვე ყველაფერი იქნა, ყველაფერი შეისწავლა და ასე შემდეგ, მაგრამ ბატონ გელო ამბობს რომ ეს ასე არ არის, რომ შეხვედრია 80 წლის ადამიანებს, რომლებიც კიდევ სიტყვების ამოწერაში იყვნენ და რა დასამალიაო რომ რამდენიმე დღის წინ მე თვითონაც აი რაღაცა ორი სიტყვა მოვიძიე და ეს არის მუდმივი პროცესი, მეხსიერების ვარჯიში, იმიტომ რომ რაღაცა თავიდანვე თუ მიზნად დაისახა ადამიანმა რომ ისე სრულფასოვნად ცოდნოდა, ხო? და ძალიან ამის ადარებს ასე ვთქვათ სამყაროს, როგორც ამოუწურავია, ასე არის ენა ბუნებრივია. და რომ ეს მიზანი, რომელიც გულისხმობდა რომ მშობლიური ენის მსგავსად ცოდნოდა ყველაფერი და ხშირ შემთხვევაში მშობლიურ ენაშიც რამდენია ხოლმე სამუშაო ჩვენ ძალიან კარგად ვიცით ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი მე ვფიქრობ რომ არის ბევრი თვითონ ეპოქის ანალიზიც და ძალიან საინტერესო ასე ვთქვათ ტოტებს იკეთებს ეს კონკრეტული ვთქვათ ამის მიღმა ხო წიგნის სწავლის მიღმა და მნიშვნელოვანი არის ისიც რომ აქვე არის ის წერილი რომლითაც დაემშვიდება და ის სიტყვა რომლითაც დაემშვიდება ელჩობის დროს ელჩობის შემდეგ უკვე ბრიტანეთში საზოგადოებას და მე გამახსენდა ის რომ რაღაცა ამბობს რომ ბედნიერი ადამიანი ვიყავი, იმიტომ რომ დამოუკიდებელი საქართველოს ელჩი ვიყავიო და ძალიან ხშირად ბავშვობაში სარკის წინ დგარა და თქვათ ესაუბრებოდა რაღაცა პარლამენტს ბრიტანეთის რომ აქ იყო უკვე დამოუკიდებელი საქართველოს ყოფილიყო დამოუკიდებელი საქართველოს ელჩი და მე ამან გამახსენა თვითონ ირაკლის ავტობიოგრაფიიდან ეს ეპიზოდი, როდესაც ძალიან ხშირად ტუალეტში ვიდექიო და ნობელის პრემიის სიტყვას ვამბობდი და მე ისიც მახსოვს რომ ბობ დილანმა როდესაც ეს საპატიო ჯილდო მიიღო იმწოდავე გამახსენდა ირაკლი ჩარკვიანი და მართლა ძალიან გულწრფელად ყველანაირი გადამეტების გარეშე მგონია რომ ჩვენც ვყავდა ჩვენი ბობ დილანი და რეალურად თუ ეს ჯილდო შეიძლებოდა მისთვის გაყოფილიყო ირაკლისაც ეკუთვნოდა და კიდევ იმ ძალიან მნიშვნელოვანი დეტალის გამო რომელიც დეტალს რა თქმა უნდა სიტყვაზე ვუყავდა არის ძალიან დიდი ამბავი ამის უკან ირაკლი შესანიშნავად იცოდა ინგლისური ენა და იმ დროში მე მგონი ყველა ინგლისურად მღეროდა და ირაკლიმ გააკეთა საპირისპირო და ფაქტობრივად თვლი რომ ამ მიმართულებით ეს ლირიკა აიყვანა იქ სადაც არასოდეს ყოფილა და ქართული ტექსტით შეძლო ეს ყველაფერი პარალელი ბობ დილანთან სწორია, იმიტომ რომ ბობ დილანიც არის პრინციპში ძალიან პოეტური მუსიკოსი და პოეტური და ბობ დილანს ეუბნებიან მადლობას იმისთვის პირველ რიგში რომ მან ახალგაზრდებს შეაყვარა პოეზია და ხო ეს ან მაგიტოც მიიღო ეს პრემია ენობრივი თვალსაზრისით მე კიდევ ვთვლი რომ ირაკლი არის ის ვინც ჩვენ არცერთ დაბერების საშუალებას არ გვაძლევს და ამ ხრივ რა თქმა უნდა იმაჩნია რომ ძალიან მნიშვნელოვანია ეს ამბები მართლა გულწრფელად ყველას გიქჩევთ ყველა ასაკის ადამიანს იმიტომ რომ ისეთი სიამოვნებები და ისეთი შესანიშნავი ენით არის დაწერილი სახელები და კონკრეტული სახელებით და გვარებით და დიდი თავგადასავალით აი ამ გზაზე რომელიც გულისხმობდა მიზანთან მისვლას ნამდვილად ყველას გამოგაჭრება გელა ჩარკვიანის ეს ბოლოდროინდელი წიგნები არის მართლაც რაღაცა გარკვეული ციკლურობის შთაბეჭდილებას ტოვებს იმიტომ რომ ერთი მეორე ნამდვილად გეთახები და მადლობა რომ ეპოქის ბიოგრაფიაა არიზარებს და ამ შესანიშნავ წიგნებს ამზადებს ჩვენთვის. ყველას გირჩევთ, მეგობრებო, განურჩევლად ასაკის, აი ნამდვილად ყველას გირჩევთ. ასე ვთქვათ, კარიბჭე არის, შესასვლელი არის. და მე ხშირად ვამბობ ხოლმე, რომ ჩვენ ადამიანები ხო რეალურად ენაში ვცხოვრობთ რა სინამდვილეში და ენის სწავლაც ეგეთი პროცესი მგონია. მე მახსოვს მაგალითად ჩემი ინგლისურის მასწავლებელი თინა ბაბილაშვილი, რომელთანაც დავდიოდი და პრინციპში რო ვთქვა
ინგლისური შემოყვარა მან იმით რომ არ მასწავლიდა სტანდარტულად. ანუ სკოლაში როგორც სწავლდი შეუძლებელია რომ ეგ ინგლისური შეგიყვარდეს და თინამ შემოყვარა იმით რომ რაღაცნაირად საერთო ინტერესები ჰქონდა რა. ანუ იმასაც უყვარდა რა როკ-ენ-როლი, ბიტლსი, ელვისი, ჰქონდა ძალიან დიდი ბიბლიოთეკა, ეხაც მახსოვს რომ შევდიოდი ხოლმე საშეს თელ კედელზე ბევრი ეს ინგლისური წიგნები და როცა ხვდებოდა რომ ეს რაც სახელმძღვანელო არ მაინტერესებდა რაღაცნაირად ამ კუთხიდან იწყებდა ხოლმე და სხვა თამაშის წესები შემოგთავაზა. ხო და თინამ აღმოჩენინა სხვა შორის პირველად ისა სერჟანტ პეპერსის მარტოხელა გულების კლუბი და მაგ ალბომს ბიტლზე ჰქონდა რაღაც პატარა წიგნი და ეს წამაკითხა ინგლისურად და იქ აღმოვაჩინე რომ ესეთი კონცეპტუალური ალბომი ჰქონდა ბიტლს და გავიქეც მე ვიყიდე. მოკლედ ენა არ იყო რაღაცა რასაც ვსწავლობდი პრაგმატულ ამ ენასთან ერთად რაღაცნაირად ვისწავლე კულტურასაც კულტურა ხო ეს ინგლისური და ამერიკული კულტურა და თან პლუს რკინის ფარდის არსებობის პირობებში ინგლისური ენა იყო ეს თავისუფლების ენა. თავისუფლების ენა. ცხადია და საერთოდ ჩვენთან ანგლოფილები არიან და უნიკალური ანგლოფილები გვყავს და თქვა მეცნიერები და სხვადასხვა საერთოდ ეს იწყება მე-19 საუკუნიდან ხომ? ყველაზე დიდი ასე თქვა ინგლისური ენის ამხსნელი ჩვენთვის ეს არის ივანე მაჩაბელი ხო? თავისი შექსპირებით, გენიალური შექსპირებით და თავისი შექსპირიანათი ან შემდგომ უკვე მე-20 საუკუნეში თქვა ყიასაშვილის ულისე და სხვადასხვა და სხვა ზვიად გამსახურდიაც რომელიც უამრავი თარგმანი და ამერიკული პოეზიის გენიალური მკვლევარია და მთარგმნელია და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. არსებობს სხვადასხვა ენობრივი თვალსაჩინით ლიტერატურასთან კავშირში ძალიან დიდი კრახის ისტორია, მაგრამ ლიტერატურული, ასე ვთქვათ, მოგების, ასე ვთქვათ, კომპენსაციაც ეს არის თუ როგორ ვერ ისწავლა ადამიანმა ენა, დიდმა მწერალმა, მაგრამ როგორ შექმნა დიდი ტექსტი. ეს არის ალბათ ეჟენ იონესკო უნდა გაგვახსენოს, მე სულ ეს მახსენდება ხოლმე, ხშირად ყვები ხოლმე შესაძლებელი აბსურდის თეატრის დაბადება 50 წლების ბოლოს, როდესაც ეჟენ იონესკომ დაწერა პიესა მელოტი მომღერალი ქალი, სრულიად გენიალური ტექსტი, გამახსენებლად ინგლისური ენის სახელმძღვანელოზე საუბრობდი, ეჟენ იონესკომ, რომელიც არც თუ ახალგაზრდა იყო, გადაწყვიტა რომ ინგლისური ესა. არიან ადამიანები, რომლებიც პოლიგლოტებისგან და განსხვავებით, რომელთაც შეგვედრია, ხო, ასეთი ხალხი შეგვედრია, რომელთაც ძალიან ადვილად გამოსდით ენის სწავლა. არის ხალხი, რომელიც უბრალოდ ვერ ჯაბნის, ვერ სწავლობს, ხო, არის რაღაცა. პრობლემა ნებისმიერ ენას. ორჯერ მე დროს ვანდომებ, ვიდრე ნებისმიერ. ხო, ამბობენ რომ ეს სინამდვილეში არ არის პრობლემა და ეს არის ადამიანი რაღაც ნაკლებ ენერგიას დებს ამაში, თორე შეუძლებელია რომ ეს. მე შემიძლია აღვწერო ჩემი შეგრძნება, იცი რა მემართებათ. მე თუ ენას მეცადინეობ, ეხლა ვცდილობ გერმანულის სწავლას და სერიოზული პრობლემა აქვს, იმიტომ რომ იმ დღეს, როცა მე გერმანულს მეცადინეობ და შეიძლება ვიმეცადინო მთელი დღე ფიზიკურად ვერაფერს ვეღარ ვაკეთებ. ანუ ტვინი მებლოკება უბრალოდ. ნუ აბა ესეა. ძალიან დიდი ძალის ხო ხა ამ წიგნსაც რო კითხულობ, ესე არ არის ხო ხა ბატონგელას რომ მოусმე, ფიქრობ რომ რაღაცაად ამის უკან შეიძლება შრომა არ იყოს. ისეთი დახოცილია და ისეთი არტისტულია ეს ყველაფერი. აქ არის თან იმ დროს, ეხლა ყველაფერზე ხელი მიგვიწვდება, იმ დროს რაღაცა daily worker-იდან ამოწერილი ჟურნალსაც რო ვერ შოულობ, რომ შესაბამისად რაღაცა თანამედროვე. ხოდი ეს მუშაობა კონცენტრაციის უნარია და ძალიან არის და მე ამიტომ თარგმნელებს ყველაზე დიდ პატივს ვცემ, მგონი რომ ეს არის ნებისყოფის რაღაცა ჩემთვის ძალიან უცნობი ხარისხი. ცხადია. ასე რომ ეჟენ იონესკოს გაუმართლა, ჩემი ტანჯვისგან არაფერი მსგავსი არ გამოდნა. არ გამოდნა. მხოლოდ მე ვიტანჯები. ეჟენ იონესკომ, როდესაც აიღო ინგლისური ენის სახელმძღვანელო და იქ არის მოგესალმებით ახლა დიალოგები ასეთი, ხო? მოგესალმებით, ჩემი სახელია ესა და ეს, რა გქვია თქვენ. მან ენა ვერ ისწავლა, მაგრამ ამ დიალოგში დაინახა აბსურდი, როგორ შეიძლება რომ ადამიანებმა სწორედ იდიოტურად იურთიერთონ. ჩვენთანაც დადგმულა რა ეს პიესა. ჩვენთან დადგმულა შესანიშნავად და დაიწყეს გენიალური პიესა. კი ბატონო, შესვენების დრო. ვერ ვისწავლი ტექსტი მაინც და შესვენების დრო გქონია. კარგია. შესვენებაზე მაცივე ეთერში დავბრუნდებით, ასევე ახალ წიგნებს გირჩევთ. კი. დავბრუნდით პირდაპირ ეთერში და მაქვს შესანიშნავი წიგნი, ასევე შესანიშნავი. ვფიქრობ, რომ სამი ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტისგან შედგება, ის რის გამოც უნდა იყიდო წიგნი. კი ბატონო. ერთია ის, რომ გული კონდეს. ერთია. ხო. სწორედ იმიტომ რომ ყველა ვუფრთხილდებით, ამიტომ ჭირდება გარანტირებულად კარგი ტექსტი, კარგი თარგმანი და შინაარსი. როგორც ვიცი, ფასდაკლებებია. ფასდაკლებები იქნება ბუნებრივია, იმიტომ რომ სეზონური ფასდაკლებაც არის და ალბათ რაღაცების თვალისწინებაც. რეალობიდან გამოწვეული. კი ბატონო, აი წარმოიდგინეთ წიგნი პეტერ ჰანდკე 2019 წლის ნობელის პრემიის ლაურეატი, გერმანული ენიდან თარგმნა
მაია ფანჯიკიძემ და საშინლად საინტერესოდ იკითხება წიგნი. მე ვფიქრობ, უკვე არის ის, რომ კონცენტრება მოახდინო. რა ხდება ამ წიგნში, რომელიც გახლავთ ჰანდკეს ყველაზე ცნობილი ტექსტი და ასევე აქვე ვიტყვი, იმიტომ რომ ვიცი ეს დეტალიც მნიშვნელოვანია ხოლმე, არსებობს ეკრანიზაცია და არც მეტი არც ნაკლები ვიმ ვენდერსის, რომელიც გახლდათ სწორედ პიტერ ჰანდკეს ძალიან ახლო თანამოაზრე და მათ ერთად შექმნეს არაერთი მნიშვნელოვანი კინოსცენარი და შესაბამისად ფილმები, მათ შორის კიდევ ბერლინის ცის ქვეშ. რა ხდება ამ რომანი? რა ხდება ამ წიგნში? კი ბატონო, მეკარის შიში 11 მეტრიანის მოლოდინში. აქ არის კალმით მიწერილი და მე ვერ გავიხსენე, ბიჭებს უზიარებდი, ბავშვებმა ქნეს თუ რეალურად ასია თქო. ორივე შემთხვევაში. ორივე შემთხვევაში. ამარია მეუღლეს არ ეკნა. კი, ეგეც არის. წარსულში მეკარე ამჟამად მონტიორი იოსებ ბლოხის ამბავი არის აქ მოთხრობილი, რომელიც ჩადის მკვლელობას, ეს სპოილერი არ გეგონოთ. ჩადის მკვლელობას, მოხდება ისე, რომ კინოთეატრის მიგნია ცალსახად და რეალურად ვინც ზოგადად წიგნისგან მხოლოდ იმას ელოდება, რომ წიგნი რაღაცნაირად ზნეობრივი რაღაც ღირებულებების მორალური სადარაჯოზე დგას, ეს წიგნი მათ არ გამოადგებათ, ეს არის ინჟინრის ნაღვაწი. ამ შემთხვევაში სხვა აქ არ არის ადვილი პასუხები შეგვიძლია ასე ვთქვათ, თორე რა თქმა უნდა ფუნდამენტურ და ძალიან მნიშვნელოვან ამბავზე მოგვითხრობს და აქ არის თავარი გმირის რაღაცნაირად უკიდურესი გაუცხოვება სამყაროსთან, როდესაც აი რაღაცა ნაკადივით მოედინება მისი ცნობიერი და აკვიატებული აზრები, ასევე გაუცხოვება შენ სიტყვები ახსენე, სიტყვებთან აქვს ისეთი კონფლიქტი, რომ აი რაღაცა კონკრეტულ სიტყვებს აიჩემებს, იკვიატებს და ვერ თავისუფლდება. ეს არის პერსონაჟი, რომელიც ფაქტიურად სამყაროს იღებს როგორც მხოლოდ მისი ცნობიერების აი ამ ნაკადიდან წამოსული ძალიან მძიმე ასოციაციებით შეგვიძლია ასე ვთქვათ და რაღაცა შოკის მომგვრელია პერიოდულად ეს ყველაფერი. ძალიან სწრაფია წიგნის დინამიკა და ძალიან უცნაური და ოსტატური, ამაში სწორედ ეს არის ავტორის და თარგმანის ასევე დიდი მადლობა მაიას. დინამიკა ხო არის ეს ძალიან სწრაფი. ამ დროს გეჩვენება, რომ მისი ეს ასე ვთქვათ სამყაროს აღქმა არის აი რაღაც შენელებული კადრები რო არსებობს და ეს ორი უცნაურობა ისეთ ზუსტად არის ერთად გადაკვეთილი, რომ აი ნამდვილად ტექსტის ძალიან მაღალ ზღვარზე ასე ვთქვათ მიათითებს. ყველგან თითქოს სიკვდილის სუნი დგას იქ სადაც მიდის, რაღაც მეზობლის ფანჯარაში შეიხედავს და დაინახავს მიცვალებულს, რაღაცა მოთავსებულს, ბოსტნეულის და ხილის რაღაცა ყუთებს დაინახავს და ეს ჩუმი ხუმრობა გონია, ისე ზუსტად გამოგვამწყ მკვლელის ტვინში, ასე ვთქვათ, ავტორი. ისე ზუსტად ჩვენ შევით ბოლომდე რაღაცა დასაწყისიდან ბოლომდე იქ ვართ. ვართ ისეთ დეტალებში, როგორშიც რეალურად ნამდვილად ვერ შეება, ვერ აღმოჩნდა ვერასდროს ბუნებრივია, იმიტომ რომ ეს არის სწორედ ავტორის დამსახურება, ოქროს მოწმოებად გვაქცევს ფაქტიურად ამ ყველა, ვთქვათ, მდგომარეობის, რომელიც არის თავარი გმირი, რომელიც იმდენად უბედური და საწყალია და ისე ღიზიანდება, მაგალითად გვერდით მაგიდაზე, კაფეში მაგიდაზე, რომ ოდნავ შეხსნილი ჩანთადებს, ესეც მოქმედებს მასზე. შემჩნეველი თითქმის არაფერი რჩება. საკიდი, გაუწმენდავი მილი იქნება ეს თუ ეკლესიაში მოხატულ ჭერს უყურებს და მაგალითად ძალიან მოქმედებს მასზე ეს ლურჯი ფერი, თუმცა ალაგ-ალაგ ხდება, რომ სად არის გარეული, ვთქვათ, თეთრი ლურჯი და რამდენ კვადრატული მეტრის მოხატვა დაჭირდა ავტორს და აი ჩიტს ხედავს და აინტერესებს ეს ჩიტი რეალურად გაღიზიანებულმა ხომ არ დახატა რეალურად, მოკლედ ძალიან ოსტატურად შევდივართ იმ ტერიტორიაზე, რომელიც ხშირად ასე ვთქვათ შეგვიძლია ვთქვათ. ნევროტულობის. ხო, ნევროტულობის, რომელიც შევა ხშირად მონახულებულიც არ არის ხოლმე და სიტყვები, რომელიც ვახსენე, აი მაგალითად ეცინება სიტყვაზე რაღაცა ფოსტალიონი და ასე აკვიატებული ბევრი სიტყვა, პრობლემად აბსოლუტურად კონფლიქტში არის და ყველას მინდა გირჩიოთ, იმიტომ რომ ძალიან ხარისხიან ლიტერატურას თუ ეძებთ თან მცირე ზომის ნობელის პრემიის ლაურეატის და ბრწყინვალე თარგმანით ნამდვილად გამოგადგებათ ინტელექტის ეს ნამდვილი საჩუქარი. კი, იმწერლის და პოლიტიკურად ბეცი ადამიანი. ხო, ამაზეც გვახსოვს ნობელის საერთოდ ბოლო წლები ნობელის პრემიის და ამიტომ რაღაცაერთ კარგად რომ გამოიხედოს კომიტეტმა ანუ ნუ პირიქით ეს მათი გადაწყვეტილება იყო რომ ტექსტი ყოფილიყო ასე ვთქვათ აქმული კონტექსტის გარეშე და ესეც სამართლიანია ცხადია. მეც, იმიტომ რომ ამანაც შეჭამა რაღაცა დიდი და მნიშვნელოვანი ეს ცალკე სტერეოტიპებს აჩენს. შენ სხვათა შორის რომ ახსენე უბრალოდ ეს ლიტერატურული ტექსტი, ეს ძალიან საინტერესოა, თორეს ამაც ეს სიტყვა ახსენა გაუცხოვება. სხვათა შორის ეს რომანიც პეტერ ჰანდკესი შეგვიძლია რომ ამ კონცეფციით ამ კონცეფტ
ფაქტუალურ რაღაცა ხაზში მოვიაზროთ, რომელიც პრინციპში სათავეს იწყებს და თვითონ ჰანტკე საუბრობს ამაზე დოსტოევსკის დანაშაული და სასჯელიდან ამ რომანიდან. კამიუს უცხო. რა საკვირველია კამიუს უცხო, სადაც არის გაუცხოება, ანუ სადაც შენი ქმედება, პრინციპში ანუ შენ ქმედებასთანაც კი არ გაქვს იდენტიფიკაცია გარკვეული, ვინაიდან სწორედ ასე ვთქვათ საქციელთანაც კი გაუცხოებული ხარ, მაგრამ სინამდვილეში ეს მნიშვნელოვანი საქციელია, რომელიც შენი ნერვები და შენი ასე ვთქვათ შინაგანი სამყაროს ერთგვარი, ოღონდ ნეგატიური თვალსაზრისით მოთხოვნილებად ქცეულა. მაგალითად ვიღაცის მოკლა. რატო ვახსენებთ დოსტოევსკის, რატო ვახსენებთ დანაშაულსა და სასჯელს, ხო? როდიონ რასკოლნიკოვი დოსტოევსკის ამ რომანის მეექვსე თავში, ეს მეექვსე თავი ალბათ არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი გავლენის მატარებელი არა მხოლოდ ლიტერატურისათვის, არამედ ფილოსოფიისთვისაც, ნიცშეც კი ამის შთაბეჭდილების ქვეშაა, როდესაც ადამიანი პირველად ლიტერატურის ისტორიაში კლავს სხვა ადამიანს მოტივის გარეშე. აქამდე იყო ყოველთვის მოტივი და დოსტოევსკიმ კი გვაჩვენა მდგომარეობის პრობლემა. როდესაც ადამიანი დეპრესიული ფსიქოპატი, ხოთ პასიური ფსიქოპატი უბრალოდ ავლენს თავის ასე ვთქვათ რაღაცა მძიმეს ავლენს აი ასეთი ძალადობრივი აქტი. თორე ჩვენი გვახსოვს როდიონ როსკოლნიკოვისაც კი ის ფულს რომელსაც ის წამოიღებს მებახშე ქალისა ფორმაზე აბსოლუტურად სრულად უაზროდ მოკლავს გარეგნული თვალსაზრისით და ყველანაირი გაგებით შემდეგ სადღაც ჩამარხავს ამ ფულს და საერთოდ ავიწყდება კიდეც. ანუ მნიშვნელოვანი არ არის ფული, მნიშვნელოვანი არ არის გაქურდვა, მდგომარეობა მნიშვნელოვანი. ამ შემთხვევაში ეს ბლოკის ასაკურველია, ესე არის ზუსტად. მიზეზი არა. მიზეზი არა. კამიუს უცხოდ მერსოც ისე და კამიუსთან მზისგან არის და კამიუს გენიალური ოსტატობა მე ვფიქრობ ჰანტკეზე ბევრად უფრო დიდი გულწრფელად რო თქვა მიუხედავად რომ ჰანტკეც ძალიან კარგი მწერალია მაგრამ არ ამგონია რომ თანაფარდი იყოს კამიუსის იაღწერს აი სწორედ ეს მზისგან აგზნებულობას მერსო ვერც ხვდება რომ მოკლა თითქოს მის მიერ ჩადენილი არ არის ეს დანაშაული რაღაც თითქოს გარეთ არის გამოტანილი ეს დანაშაული და ამიტომაც მას უკვირს რომ შემდეგ როდესაც ლაპარაკობს დანაშაულის მიმართ არის ძალიან გაუცხოებული. განსხვავებით თქვა რასკოლნიკოვისაგან, რომელიც თლიანად ჩადის, თლიანად ცდილობს რომ ჩავიდეს და გაიაროს, ამიტომაც არის სასჯელი დოსტოევსკის შემთხვევაში არის სწორედ ის შაღრმავებულობა რასკოლნიკოვისა, რომ გაიაზროს თავისი დანაშაული და მერსოს ეს არ ესმის. სოჭოლის შელაპარაკობდი აირის მერდოკის შავ პრინცზე. გახსოვს შავი პრინცის მთავარი პერსონაჟიც მთხრობელიც ისე ჩაიდეს იმ მკვლელობას, ამ თავისი შეყვარებულის მამის მკვლელობას, ასევე გაუცხოების ეგზისტენციალური პრობლემაა, რომ მკითხველიც იბნება, მართლაც მოკლა ამ ადამიანმა, ის ვინც მოკლა თუ არა, იმდენად ვერ ახდენს ადამიანი თავის დანაშაულთან იდენტიფიკაციას. მკვლელობა ამ შემთხვევაში, როგორც ჰანტკესთან რასაკვირველია რომ მკვლელობაა, მაგრამ პლუს ეს არის მეტაფორა. რისი მეტაფორა? როდესაც ჩვენ ვერ ვაცნობიერებთ, როდესაც ჩავდივართ ამა თუ იმ ფორმით რაიმე დანაშაულს. როდესაც ვერ ვხვდებით, რომ უკვე დამნაშავენი ვართ. აი ეს ძალიან საინტერესო რაღაცაა, ხო? ანუ როდესაც ვერ ვიაზრებთ, აქ ცოდვაზე არ არის ლაპარაკი და თეოლოგიაზე არ არის ლაპარაკი ამ შემთხვევაში. ლაპარაკი არის საქციელზე, რომელთანაც იდენტიფიკაციას ვერ ვახდენთ. და ამ დროს ეს ჩვენ უკვე ჩავიდინეთ. ჩვენ გადავდგით ეს ნაბიჯი, რომელიც არ ჩანს. განსხვავებით თქვათ ის კლასიკური ლიტერატურისაგან, რომელსაც მუდმივად ხდება გაცნობიერება, მუდმივად ხდება შეხსენება, მუდმივად სინდისი იწყებს ლაპარაკს. აქ სინდისი არ ლაპარაკობს. არც დოსტოევსკის განსხვავებით, თუმცა დოსტოევსკის შემთხვევაში ფიქრობ, რომ სწორედ იმიტომაც არის დანაშაული, რომ ადამიანმა იფიქროს სინდისის შესახებ, რომ სხვა შემთხვევაში მას არ აქვს რესურსი, რომ სინდისზე ილაპარაკოს, აი ჰანტკესთან ეს ამ შემთხვევაში ვერაცნობიერებს. თუმცა ეს არის დიდი, იცით რა არის, ეს პრინციპში რაღაც არის სოციალური, სოციოდეპრესიული ტექსტი. საერთოდ ეს ახასიათებს ალბათ მაია პანჯიკიძე დაგვეთანხმება ავსტრიულ ლიტერატურას. ჰანტკე ავსტრიელი კი ბატონო. ელინე კი იქნება ეს თუ ალბათ ყველაზე დიდი ავსტრიელი მწერალი თომას ბერნჰარტი, ასე მაიას აქვს თარგმნილი მისი ერთ-ერთი ტექსტი, ეს არის საშინელი სოციალური დეპრესია, საშინელი მარტოობისა და კომუნიკაციის არარსებობის შედეგად წარმოქმნილი საშინელი სიმძიმე. აი რაღაც ადამიანი, რომელიც გაჭედილია თავის კიდობანშია, გამომწყვდეული და ვერ ჩიგნით ჩერდება და ვერ გარეთ განსაკუთრებით
კარგად გამოდით ამის ჩვენებად. პოსკის ნაწილში კიდე ერთი შრე არის ჩემთვის ძალიან ნიშანდობლივ. შეიძლება ეხა ეს ჩემი ინტერპრეტაცია, მაგრამ მე თავის დროზე ყურადღება მივაქციე რასკოლნიკოვის აკვიატებულ იდეას, რომელიც ეს ბონაპარტისადმი ტრფობა და პრინციპში ეხა დროის კონტექსტში რო გავიაზროთ, ხო, ეს არის საშიში იდეების საუკუნე, ხო, საშიში იდეების საუკუნე, რომელიც თითქოს და ეს იდეები ძალიან ისე ფართოდ იწყებს ხო გავრცელებას და ამ იდეების თანახმად ხა შეიძლება რასკოლნიკოვის სქემაში ეს იდეა აბსოლუტურად სხვა წყაროდან ამოდის, მაგრამ მექანიკა ერთი და იგივე აქვს, რომ არსებობს რაღაც უფრო მნიშვნელოვანი ვიდრე ადამიანი, არსებობს რაღაც უფრო მნიშვნელოვანი ვიდრე ადამიანის სიცოცხლე და ეს იდეა ისე ჭამს ნელ-ნელა ადამიანს შიგნიდან, რომ ის ვეღარც აცნობიერებს, ისე იწყებს, ისე მოდის მოქმედებაში, თითქოს ეს რაღაცა და პრინციპში ის მოვლენები, რომელიც მე 20 საუკუნეში ვითარდება და საფუძველს იღებს ზუსტად ამ მიდგომიდან, ეს ორი ყველაზე საშიში სახიფათო იდეოლოგია, რომელიც ამაზე დგას თლიანად, რომ მნიშვნელოვანი არის არა ადამიანი, არამედ რაღაცა ზეადამიანური იდეა. აქეთ ეს არის მარქსიზმი, აქეთ მეორე მხარეს ეს არის იმ შემთხვევაში იყო თქვათ ნიჰილისტებისა და სლავიანოფილებისა და რეაქციონერების კონფლიქტი. და ეს შეიწირავს ანუ მილიონობით ადამიანს დააკარგინებს სახეს ადამიანებს, ხო? და ეს იწყება, ანუ დოსტოევსკი თითქოს იყო განგაშის ზარი, ეს დანაშაული და სასჯელი ჩემთვის რაღაცნაირად იყო ის, რომ ანუ თითქოს შეიძლებოდა ამ ტექსტს დაეფიქრებინა მაშინ ადამიანები, რამდენად საშიში იყო ესეთი იდეებისადმი გაყოლა, მაგრამ სამწუხაროდ მიუხედავად იმისა, რომ ლიტერატურას აქვს ძალიან დიდი ძალა, ყოველთვის ეს ვერ გვაზღვევს ხოლმე დიდი კატასტროფებისგან. დოსტოევსკი არის წინასწარმეტყველი მწერალი რუსეთისთვის განსაკუთრებით რომანში ეშმაკნი, სადაც პირდაპირ პალიტრა არის მომავალი ბოლშევიზმისა, ხო? ანუ წინასწარ, მაგრამ ვთქვათ რასკოლნიკოვის შემთხვევაში და ესე ძალიან საინტერესო პარალელი ან ანტიპარალელი, მოდი ასე ვთქვათ, ჰანდკესა და მერსოს, როდესაც ვადარებთ რასკოლნიკოვს. დოსტოევსკისათვის მნიშვნელოვანია იმისათვის, რათა ადამიანმა მიაღწიოს ეგრეთ წოდებულ რაიმე ფორმით გასხივოსნებას, სიწმინდეს, აუცილებელია რომ მანამდე დაეცეს. დოსტოევსკისთვის ეს ექსტრემალური მოდელი, ანუ ოიდიპოსი რატო ადარებს ფროიდი, რატო ლაპარაკობს ფროიდი დოსტოევსკიზე მუდმივად და ოიდიპოსზე. ანუ აუცილებლად ადამიანმა უნდა ჩახედოს, თვითონ გაიაროს წოდვის სიღრმე იმისათვის, რომ რაღაც აპოთეოზს მიაღწიოს. ანუ აპოთეოზი შეუძლებელია წოდვის გარეშე. აი დოსტოევსკის კონცეფცია ასეთი. რაზეა დოსტოევსკი ასეთია დოსტოევსკი, ამიტომაც ვერ იტანს მას ნაბოკოვი, ამიტომაც მას დიდი სიმპათიით არ ექცევა ტოლსტოი, იმიტომ რომ ასე არ უყურებენ, რომ ასეთი ანუ ექსტრემალურო დანაშაული არ ნიშნავს მუდმივად იმის საწინდარს, რომ ადამიანი შემდეგ მიაღწიოს იმ გვარ საფეხურს, რომელსაც აღწევს, ხო? მერსოს ეს უბრალოდ ჰანდკეს ეს პრობლემა არ აქვს. და არის თქმა მინდა დაკავშირებით, რომ ნელ-ნელა როდესაც თქვა, რომ ეს არ არის ეგრეთ წოდებული რაღაც მორალური ლიტერატურაც, რატო არის ხო მნიშვნელოვანი, რომ ესეთი ტიპის წიგნები წავიკითხოთ, იმიტომ რომ ამ წიგნის მიზანი ამ წიგნების მიზანი არ არის მკითხველის მორალური აღზრდა და არამედ დაფიქრება იმ სიღრმეებზე ადამიანში, რომელიც შენშიც არის და ეს ძალიან საშიში რაღაცაა, ხო? ანუ შენ გაფიქრებს შენი სულის სიღრმეში არსებულ ისეთ წერტილებზე, რომელზეც შეიძლება მანამდე არ გიფიქრია და ეს გაზღვევს ზუსტად, რომ იმ უფსკულს უცბად ან მოუმზადებლად არ შეეჩეხო. იმიტომ რომ აი ჩემი შეგრძნება მახსოვს. ჩანართის საკითხი ბოდისმის ვიქტორეს ეს შემთხვევაში ანუ დანაშაულის ბანალობაზეა ლაპარაკი. ჩვენ როდესაც ვლაპარაკობთ თუნდაც ჩვენ მიმდინარე ტრაგედიებზე, რომელიც ხდება საქართველოში და დანაშაულის სპონტანურობის გამო, როდესაც ადამიანი დანაშაულს, ეს ციგნები რაზეა? ეს დანაშაულის გააზრება პოსტფაქტუმ. ხო. რომ შემთხვევითობას რა მოყვება შემდგომ. და შეიძლება ტრაგიზმიც კი იმაში მდგომარეობს, რომ შეიძლება ვიღაცის სიკვდილი შემთხვევითობა იყოს. კი ბატონო. აი ამ გენიალური ჩვენი სრულიად ახალგაზრდა ფეხბურთელის სიკვდილი ეს ხომ ტრაგიკული შემთხვევითობაა, ტრაგიკული სპონტანურობა, არა შემთხვევითობა, არამედ სპონტანურია მისი სიკვდილი. ამ სიტყვის ყველაზე საშინელი გაგებით, ხო? ანუ როდესაც ადამიანის სიცოცხლეს აღმოჩნდა
და რომ შეიძლება აი ესეთი მყიფე იყოს ვიღაცისთვის, მოძალადისთვის, კვლელისათვის, ხო? აი ეს ტექსტები ამაზეა. დანაშაულის ბანალობაზე. როდესაც ჩვენ თურმე დავატარებთ ჩვენში აი ამ შესაძლებლობას ვიღაცის მოკვდინების. ეს ძალიან მნიშვნელოვანი, ესე მარტივად შეიძლება ეს მოხდეს. ოღონდ მე ამ სიმარტივეს ესეთი მარტივი აღარ არის გაგრძელება. შედეგები. მე ყველას ის ემართება, რაც ემართება რასკოლნიკოვს თუ სხვაებს თუ სხვაებს. ხო, და იგივე. რასაკვირველია და ეს დაწყებულია ხადი ანტიკური ლიტერატურიდან, როდესაც ორესტე დედას მოკლავს და გონია რომ მან აღასრულა ღმერთების ვალი, მამის კვლელი დედა მოკლა, მაგრამ მთელი დარჩენილი სიცოცხლე მე ებრძვის სიგიჟეს და სინდისის კენჯნას ყველაზე კატასტროფული ფორმებით, რომ ვერაფერიც ვერ მოაგვარა. კი რა უნდა მოეგვარებინა, ხო? ანუ ეს ზამნიშნულოვანი რა. ეს ტექსტები ამაზეა. ამაზეა. დანაშაულის ბანალურობაზე და შემდეგ საშინლად გართულებულ ცხოვრებაზე. დანაშაულის ჩადენის შემდეგ. შემდგომ. მარტივად რომ ვთქვათ. და მე ასევე დავამატებ იმას, რომ შენ რასაც ამბობ, რას პოულობ, ხო, ამ სიღრმეში რა არის. მნიშვნელოვანი არის ის, რომ პირველ რიგში არ უნდა დაგვეწყოს, რომ კითხვა არის სიამოვნების მიღება. შესაბამისად, ხარისხი ტექსტის იძლევა იმის საშუალებას, რომ ძალიან ისიამოვნო, ხო, როგორც ლიტერატურულ სიამოვნებას ასაც ვთქვით, იმიტომ რომ ზოგ შემთხვევაში ბრაზდებიან კიდეც, როდესაც აქცენტი მხოლოდ ამაზე არის და ამიტომ ეს არის მნიშვნელოვანი. მაგრამ მე მოდი შეკითხვა დავსვათ, ხანდკე მიეკუთვნება ისეთ ავტორთა კატეგორიას, რომელიც სიამოვნებას განიჭებს? მე ვერ სიამოვნებას განიჭებს, გააჩნია როგორ კითხულზე ლაპარაკობ. კითხველი, რომელსაც აქვს ამბიცია, რომ აი მაგალითად შენი მიერ ხსენებული დანაშაულია სასჯელი გააზრებული აქვს იქ რაღაცა კამიუ უყვარს წაუკითხავს ამ შემდეგ. რაღაცნაირად ხო ეს ლიტერატურაც ხო შედგება ამ პროცესებისგან, ასე ვთქვათ, ხო? ამ ტიპის კითხველისთვის რა თქმა უნდა, რომ მე სიამოვნებას რა თქმა უნდა პირიქით ვითურგუნები, როდესაც სოფელში ეძებენ დაკარგულ მუნჯ ბავშვს და რომელიც ხო საშინლად თავდება. მაგრამ მე პატივს ვცემ და მე სიამოვნებას ვიღებ როგორ წერს წერალი. ამიტომ დასაწყისში ამიტომაც ვთქვით თუ მაგალითად მხოლოდ იმაზეა საუბარი რომ რაღაცნაირად ლირიულ პოეტური უნდა იყოს და რაღაცნაირად მართლა მარტივ პასუხს იღებდე წიგნის დაწყებიდან რაღაცა მე-15 გვერდზე ამ კითხვას რა თქმა უნდა გაუჭირდება ეს მე არ მიყვარს ხოლმე კითხების დაყოფა მაგრამ ბუნებრივია მაინც იყოფა და სწორი ის არის რომ სწორი ხარ იმ თვალსაზრისით რომ კითხოს რომ როდესაც რაღაცას ვაუ ეუბნებით რომ ეს წაიკითხე ის უნდა იყოს მზად იმისთვის თუ რა ტიპის ტექსტია ხო და ხა შესწორად ახსენე არსებობს ესეთი ლიტერატურა და არსებობს ესეთი მკითხველი და რა თქმა უნდა ასეთი ლიტერატურასაც აქვს არსებობის უფლება და ასეთ მკითხველსაც რომელიც ეძებს ფორმულას რომელიც მის რაღაცა ცხოვრებას რაღაცით გაამარტივებს ხო და ამ ლამაზ ისტორიით სიამოვნებას მიიღებს მაგრამ არსებობს მეორე ტიპის მკითხველი და მეორე ტიპის ლიტერატურა რომელიც მე უფრო მეტად მიყვარს და უფრო მეტად ვიღებ სიამოვნებას მიუხედავად იმისა რომ შიგნით შეიძლება ეს ერთი შეხედვით რაც სისასტიკეები ეწეროს და დამთრგუნველიც იყოს ხო რომელიც არაფერზე არ გაძლევს ხისტ და ზუსტ პასუხს და პირიქით ანუ იძულებულს ხდის რომ შენ იაზროვნო რაღაცა შენთვის ახალი მიმართულებით და შენ თავში აღმოაჩინო რაღაცა სიღრმეები რომელზეც არც გიფიქრე არც გამოვლენილა და უბრალოდ იფიქრო შენ თავზე როგორც პოტენციალზე იმიტომ რომ მე ესე ვუყურებ აი ხა კამიუს უცხო რო ახსენეთ ხო ძალიან გადავეკიდე ხა ისევ იქით წავედი მაგრამ კამიუს უცხოს რო ვკითხულობდი მაშინ პირველად ვიფიქრე სიღრმისეულად და სერიოზულად პირველად დავუსვი გულწრფელად ჩემ თავს კითხვა რატო ვარ სიკვდილით დასჯის მოწინააღმდეგე ხო მიუხედავად იმისა რომ ამ წიგნში თითქოს ერთი შეხედვით ეს პასუხი საერთოდ არ არის უბრალოდ ამ წიგნმა და ამ კითხვებმა მიმიყვანა იქამდე რომ ადამიანებს აღარ ვუყურებ როგორც მოცემულობს აღარ ყოფ რომ ეს არის ბოროტი ეს არის კეთილი ეს არის რაღაც ცუდი ეს არის კარგი არამედ ადამიანებს უყურებ როგორც პოტენციალს და შინაარსიც ხო ეს არის რომ ადამიანი რომელმაც უსაშინლესი აქტი ჩაიდინა ეს ადამიანიც არსებობს შენში როგორც შესაძლებლობა და ამავდროულად ამ ადამიანში არსებობს კიდევ სხვა შესაძლებლობა რომელსაც სიკვდილით შენ უსპობ ამიტომ და მაშინ პირველად გაცნობიერებულად გავხდი სიკვდილით დასჯის მოწინააღმდეგე ამით იმის თქვა მინდა რომ ამ ტიპის ამის როგორი რთული ანუ ემპათიას არ გიჩენს თანაც თან გმირის მიმართ არანაირს გმირი თავიდანვე არ არის თვითონ ემპათიური არავის მიმართ მათ შორის გარდაცვლილი დედის მიმართ სრულყელობას ჩაიდეს მაგრამ შემდეგ ემპათია გიჩნდება ამ გმირის მიმართ რომელსაც არანაირი ასე ვთქვათ გრძნობელობა სხვების მიმართ ამ კუთხით კლასიკური გაგებით არ აქვს მაგრამ შემდეგ თანხმობა გიჩნდება როდესაც მასკლავე შოშოის ძალიან დიდი გავლენა იქონია უდიდესმა მოგეხსენებათ კინო ვახსენებთ ქშიშტოფ კისლოვ
კოსლოვსკიზე, პოლონელ რეჟისორზე, როდესაც ის დეკალოგს იღებს, თქვა 10 წლების მიხედვით. მოკლე ფილმი სიკვდილის შესახებ, სადაც ის გვაჩვენებს მკვლელს და შემდეგ მკვლელზე სიკვდილი დაჟჯას. და აღშფოთებულები კატარტული და რაღაცნაირად ასევე ამ კონტექსტშია, იცი? კი, გეთანხმები, სამწუხაროდ დრო არ გვაქვს და ყველაზე საუკეთესო დროს თავდება გადაცემა. ხო, და ასევე ჩვენ მოყოლებას უნდა უთხრათ, რომ ჩვენც უნდა გადავიკითხოთ ძველი ტექსტები. კი, შოშორის აი ეს კარგი წიგნი მაქვს მოდანილი ამერიკული ფსიქოპათი. გადაცემა რო დამთავრდება, გელაპარაკეთ. ძალიან დიდი მადლობა რომ გვიყურეთ, მოინიშნეთ ეს წიგნები და ჩვენ შემდეგ შაბათს შევხვდებით. მადლობა.